გამარჯობა, არ ვიცი მხედავთ თუ არა და ისმის თუ არა ჩემი ხმა, ზაზა იქნებ დამიდასტურო რომ გესმით და მხედავთ. გამარჯობა თორნიკე. მგონი მხედავთ. არაფერი არ ისმის. არ გესმით ჩემი ხმა? რატო არ ისმის ნეტა? მადლობა მივიღე. ეხლა წავიკითხე კომენტარები და მგონი ისმის ჩემი ხმა და ძალიან კარგი. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ჩვენი ასოციაციის ჯგუფის წევრებს და არა მარტო, მე მგონი სხვებიც გვიყურებენ საქართველოდან. მე მგონი ეხლა გასწორდა. დაველოდოთ, მე მგონი ცოტა ხანი რომ შემოგვიერთდნენ მსმენელები. ზაზა, კი, ეხლა ისმის ჩემი ხმა არის მოდა მე მგონი თავიდან. დაველოდოთ რომ შემოგვიერთდნენ მსმენელები და მერე დავიწყოთ ჩვენი ვიდეო ჩართვა. იქამდე რამდენიმე სიტყვას გეტყვით ჩემზე, ვინც არ მიცნობთ, მე ვარ სალომე საძაგლიშვილი. პროფესიით ვარ იურისტი. ვარ ჩვენი ასოციაციის ქართველების საფრანგეთში ვიცე-პრეზიდენტი. საფრანგეთში მივიღე განათლება, ვარ საერთაშორისო მეცნიერებების მაგისტრი და ჩემი სპეციალობა არის მიგრაციის პოლიტიკა. ჩემი სამაგისტრო ნაშრომიც ეხებოდა მიგრაციის პოლიტიკას საფრანგეთში და ინტეგრაციის პრობლემებს. და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, გადავწყვეტეთ, რომ გავაკეთებინა ეს ვიდეო იმისთვის, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორც არის ლტოლვილის სტატუსის მოთხოვნის ტერმინოლოგია, მისი სწორად გაგება და ასე შემდეგ. ამჟამად ვმუშაობ ოფისში, საფრანგეთში მცხოვრები ქართველებისთვის მე მგონი ეს სტრუქტურა ოფი ცნობილია, აბრევიატურა ოფი, Office français de l'intégration et de l'immigration, რომელიც ქართულად არის ინტეგრაციისა და იმიგრაციის სამსახური, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში და მიზნად ისახავს ზუსტად აი ამ მიგრაციის პოლიტიკის ორგანიზებას. მე ვმუშაობ ინტეგრაციის დეპარტამენტში, ოფისს აქვს ბევრი დეპარტამენტი, ბევრი განყოფილება, ბევრი სამსახური და მე ვარ უკვე იმ დეპარტამენტში, როდესაც უკვე მიგრანტებს აღებული აქვთ საბუთი საფრანგეთში ცხოვრების უფლება და როგორ დავეხმაროთ მათ საფრანგეთში სწორი ინტეგრაციისათვის. ამავდროულად, ეხლა წავიკითხავ ყველა თქვენს შეკითხვას. ამავდროულად მუშაობ ევროკავშირის პროექტზე, რომელსაც ქვია HOPE, ინგლისურად HOPE, ფრანგულად ესევე ეძახით და რომელიც მიზნად ისახავს ლტოლვილების ინტეგრაციას საფრანგეთში და აქაც აი ამ ინტეგრაციის პროცესებს ხელმძღვანელობ ლტოლვილებისათვის, ოღონდ მხოლოდ პარიზის რეგიონში. ეს ორიოდი სიტყვა მინდოდა რომ მეთქვა, ვინც არ მიცნობს, ჩემს შესახებ. ეხლავე წავიკითხავ ყველა თქვენს შეკითხვას და ვეცდები რომ ყველაფერზე კარგი და სწორი პასუხი გაგცეთ როგორც შემეძლება. პირველ რიგში, სანამ კითხვებს წავიკითხავ, მინდოდა თქვენთვის ამეხსნა, რატომ გადავწყვეტეთ ამ ვიდეოს ჩაწერა. ამ ვიდეოს ჩაწერა გადავწყვეტეთ, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენ ასოციაციას მოგვდის უამრავი წერილი, უამრავი შეკითხვა, სწორედ ლტოლვილის სტატუსთან დაკავშირებით. ჩემი პირადი სტატისტიკით, მარტო ჩემი პირადი სტატისტიკით, დაახლოებით კვირაში 30-დან 50-მდე შეკითხვა მომდის. მწერენ ადამიანები საქართველოდან, რომელსაც უნდათ საფრანგეთში ჩამოსვლა, უნდათ ლტოლვილის სტატუსის მოთხოვნა და ჩემი გაკვირვებით ძალიან ბევრმა მათგანმა და არა ყველამ რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრმა მათგანმა არ იცის რა პროცესები, რა პროცედურები უნდა გაიაროს საფრანგეთში ჩამოსვლის შემდეგ.
რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, ეს ყველას არ ეხება, მაგრამ ჩემი დაკვირვებით, ჩემი პირადი დაკვირვებით, ბევრმა ადამიანმა არ იცის საერთოდ რას გულისხმობს ყოველი სტატუსი. და სწორედ ამიტომ, რომ ჩვენი ასოციაცია ქართველების საფრანგეთში, ჩვენი ჯგუფი ემსახურება საფრანგეთში მცხოვრები ქართველებისათვის ინფორმაციის მიწოდებას, მივხვდით, რომ მხოლოდ ჩვენი ჯგუფი და ამ ჯგუფში დაწერილი ინფორმაციები არ არის საკმარისი და ზაზა ფუტკარაძის ინიციატივით, ჩვენი ასოციაციის პრეზიდენტის ზაზა ფუტკარაძის ინიციატივით გადავწყვეტეთ, რომ გავუკეთებინა ვიდეო, სადაც ავხსნი აი ამ პროცედურებს. ჩემი ვიდეო ჩართვა დავყავი სამ ნაწილად. პირველ ნაწილში ვისაუბრებ ტოლვილის სტატუსის მოთხოვნაზე. საერთოდ რა არის ტოლვილის სტატუსი და ტერმინოლოგიაზე და ვეცდები, რომ ძალიან მარტივი სიტყვებით აგიხსნათ მათ, ვინც არ იცით, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა იცით და აგიხსნათ რასაც გულისხმობს ეს ტერმინები. მეორე ნაწილში ვისაუბრებ სწორედ ტოლვილის სტატუსის მოთხოვნის შემდეგ, ანუ რო ჩამოვდივართ საფრანგეთში, რა პროცედურების გავლა უწევთ ამ ადამიანებს და რა არის ის რისკები, რა რისკებთან შეიძლება გქონდეთ შეხება, რა დაბრკოლებების გადავლა შეიძლება დასჭირდეთ საფრანგეთში ჩამოსვლის შემთხვევაში. და მესამე ნაწილში მინდა რომ გესაუბროთ ინტეგრაციაზე, ინტეგრაციის მნიშვნელობაზე და საფრანგეთში ინტეგრაციის გზებზე. ვიმეორებ კიდევ ერთხელ და სულ გავიმეორებ ამას ამ ვიდეოს განმავლობაში, რომ ჩემი მიზანი, ჩვენი ასოციაციის მიზანი არ არის ვურჩიოთ ვინმე საფრანგეთში ჩამოსვლა, ან ვურჩიოთ ვინმე საფრანგეთში არ ჩამოსვლა. ეს არის ძალიან პიროვნული და ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ყველა ადამიანმა თვითონ უნდა მიიღოს და მე კატეგორიულად უარყოფ ზოგადად ასეთი რჩევების მიცემას. ვიმეორებ, რომ ჩვენი მიზანი არის მხოლოდ ინფორმაციის მოწოდება თქვენთვის. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე. ამ დროისთვის დამუშავარი მაქვს დაახლოებით 98,000 მიგრანტთან, რომლებიც მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან ჩამოდიოდნენ საფრანგეთში. და ასევე ჩვენი ასოციაციის, ჩვენი ჯგუფის წყალობით ძალიან ბევრ თქვენთან მქონია უკვე კონტაქტი შეხება და პრობლემატიკა ასე თუ ისე ვიცი, რა პრობლემატიკები შეიძლება გქონდეთ აქ ჩამოსულ ადამიანებს. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ მოგაწოდოთ მაქსიმალურად მარტივი ენით ინფორმაცია. ახლა გადავხედავ თქვენ შეკითხვებს და თქვენს კომენტარებს, ყველაფერი კარგად ისმის და დავიწყოთ ჩვენი ვიდეო ჩართვა. თორნიკე, აუცილებლად წავიკითხავ თქვენ შეკითხვას ბოლოს და გაგცემთ პასუხს ყველაფერზე. შოთა, მადლობა ისმისო, მითხარით. ვისაც ტოპი აქვს დაწერილი, როდის ხდება მათი დაბრუნება სამშობლოში? ჯერ ტოპით ავხსნათ რა არის, იმიტომ რომ შეიძლება ზოგმა არ იცოდეს. და კითხობს მე რა ყველაფერს ოფის როდის იხსნება, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია. ყველაფერზე გავგცემთ პასუხს. დავიწყოთ ტოლვილის სტატუსის ახსნით. რა არის ტოლვილის სტატუსი? ანუ ტოლვილის სტატუსის მოთხოვნა, ტოლვილის სტატუსი ხშირად მოიხსენიება ხოლმე ჩვენ ჯგუფში ესეთი წერილით აზულიანტი. რას ნიშნავს იყო აზულიანტი? ანუ რას ნიშნავს იყო ტოლვილის სტატუსის მაძიებელი? მარტივად მინდა რომ ავხსნა. ზოგადად არსებობს ესეთი დეკლარაცია, რომელსაც ქვია საყოველთაოდ აღიარებული უფლებებისა და თავისუფლებების დეკლარაცია, რომელსაც ხელი მოაწერა ძალიან ბევრმა სახელმწიფომ და რომელიც მოიცავს საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებსა და თავისუფლებებს. ანუ ნახეთ, აი მარტივად ყველა ქვეყანაში ხომ არის რაღაც უფლებები და თავისუფლებები, კონსტიტუციით განსაზღვრული უფლებები და თავისუფლებები. არსებობს დეკლარაცია, საყოველთაოდ აღიარებული უფლებებისა და თავისუფლებების დეკლარაცია, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერ ქვეყანაში აი ეს უფლებები და თავისუფლებები უნდა იყოს გარანტირებული სახელმწიფოს მხრიდან. ეხლა რას კონკრეტულად მაგალითებს გეტყვით? რა წერია ამ დეკლარაციაში? მარტივად ძალიან. პირველი რაც წერია არის სიცოცხლის უფლება. ანუ საყოველთაოდ აღიარებული უფლებებისა და თავისუფლების დეკლარაციით გათვალისწინებულია, რომ ყველა ადამიანს აქვს სიცოცხლის უფლება და ეს უფლება არ შეიძლება იქნას შელახული ნებისმიერი სახელმწიფოს მხრიდან. ანუ ნახეთ, სიკვდილით დასჯა მაგალითად ეწინააღმდეგება ამ დეკლარაციას. ანუ ყველა ჩვენთან გვაქვს სიცოცხლის უფლება და არ შეიძლება რომ ეს სიცოცხლე მოგვესწრაფოს და თუ ეს ასეა და თუ ამის საშიშროების წინაშე ვდგავართ, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს იმის უფლება, რომ მოვითხოვოთ ტოლვილის სტატუსი სხვა ქვეყანაში. მიხვდით? ანუ პირველი დავიმახსოვროთ, ეს არის სიცოცხლის უფლება. მეორე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ბევრ პუნქტს მოიცავს ამ დეკლარაციით, საყოველთაოდ აღიარებული უფლებების და თავისუფლებების დეკლარაციით დისკრიმინაცია იკრძალება.
ანუ ეს დეკლარაცია გვეუბნება, რომ ჩვენ ყველა ჩვენთაგანი ვართ თანასწორნი. განურჩევლად სქესისა, ქალები და მამაკაცები, განურჩევლად კანისფერისა, და მე მგონი რაღაცა ეხა ისეთი კანისფერი მაქვს, ნათელი მაგას და თუ ცუდად ჩვენ ვარ ბოდიში, რაღაც ცუდი განათებაა. განურჩევლად კანისფერისა, განურჩევლად ასევე რელიგიური აღმსარებლობისა. ანუ კათოლიკე, ათეისტი, მართლმადიდებელი, მუსულმანი, ბუდისტი და ასე შემდეგ, ყველა ვართ თანასწორი. და სახელმწიფო ვალდებულია, რომ ეს თანასწორობა იქნას გატარებული და იქნას პატივი სცენ ამ თანასწორობას ქალაქებმა, ისევე როგორც სახელმწიფო. ნუ სახელმწიფო ვალდებულია, რომ იყოს გარანტი ამ თანასწორობისა. აი ამის თქმა მინდა, ეს არის მეორე პუნქტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ასევე რელიგიური აღმსარებლობის შესახებ ვისაუბრე, ასევე არის განათლების უფლება. განათლების უფლებაც არის ამ დეკლარაციით გათვალისწინებული უმნიშვნელოვანესი უფლება ადამიანისა. და კიდევ სხვადასხვა პუნქტია, რაღაც დეტალებია, მაგრამ ძირთადად არის ეს სიცოცხლის უფლება. ანუ რაც ჩვენ გვაინტერესებს დღევანდელ ვიდეოში და რომ დისკრიმინაცია იკრძალება დეკლარაციით. არ გავამახვილე ყურადღება და აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ სექსუალური ორიენტაციის განურჩევლადაც ჩვენ ყველა ადამიანები ამ დეკლარაციით ვართ თანასწორნი. ანუ ეს მინდოდა რომ ამ დეკლარაციის შესახებ ცოტა გცოდნოდათ და რატომ? იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ითხოვს ტოლველი სტატუსს, მას შეუძლია აქვს უფლება მოითხოვოს ტოლველი სტატუსი, თუ რეალურად მისი საყოველთაოდ აღიარებული უფლებები და თავისუფლებები მის სამშობლოში ირღვევა, ეს ერთი, და ამ დარღვევის აღმოსაფხრელად მისი სახელმწიფო ну არ ამ გასაგებია შეგიძლიათ რომ მომწეროთ რომ კომენტარში რომ გასაგებია ან არ გვესმის და ან რთულად ხსნის სალომე ან კარგად ხსნის სალომე რომ მე დავწუნდე რომ ნამდვილად გესმით რასაც ვამბობ. ვიმეორებ, იმისათვის რომ ტოლველი სტატუსის მოთხოვნის უფლება გქონდეს, აუცილებელია რომ ჩვენს სამშობლოში ირღვეოდეს საყოველთაოდ აღიარებული თავისუფლებები ან უფლებები, რომელიმე მაინც და ამ დარღვევის აღმოსაფხრელად ჩემი სახელმწიფო არაფერს არ აკეთებდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ეს უფლებები და თავისუფლებები ყველა ქვეყანაში ირღვევა, მაგრამ საფრანგეთშიც ირღვევა, ამერიკაშიც ირღვევა, ყველა ქვეყანაში ირღვევა. მაგრამ თავარი არის ის, რომ მოქალაქეს უნდა ქონდეს სახელმწიფოს იმედი. ანუ თუ სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს, ანუ პოლიცია, სასამართლო აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ეს პრობლემა, ეს დარღვევა აღმოიფხვრას, ამ შემთხვევაში ადამიანს არ აქვს უფლება მოითხოვოს ტოლველი სტატუსი. არ ვიცი რამდენად გასაგებად ვწერ, იქნებ კომენტარი მომწეროთ, დამიწეროთ თუ არის გასაგები, რასაც ვაპარაკობ ამდენს. ყველა კითხვაზე გაგცემთ პასუხს. ჯერ მითხარით, რასაც ვამბობ, თუ არის გასაგები. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩამოდიან, მე მქონია ადამიანებთან შეხება, ისეთ ადამიანებთან შეხება, რომლებიც ჩამოვიდნენ საფრანგეთში, უნდოდათ ტოლველი სტატუსის აღება, მაგრამ საერთოდ არ იცოდნენ, რაც გულისხმობდა ტოლველი სტატუსი. ანუ ჩამოვიდნენ მაგალითად და აქ ამბობდნენ, რომ მე აი ესე ზუსტად ადამიანი დამეკავშირდა საქართველოსთან, რომელმაც მითხა, რომ სალომე საფრანგეთში მინდა ტოლველი სტატუსის მოთხოვნა, ჩამოვიდა ბავშვებით და რომ ვუთხარი, რომ რა არის მიზეზი, თქვენი ტოლველი სტატუსის მოთხოვნის მიზეზი რა არის? მითხრა რომ აი ჩემს დედამთილთან მაქვს პრობლემები, ვერწყობი მე და ჩემი დედა. აქედან გამომდინარე, მინდა რომ საფრანგეთში წამოვიდე, საფრანგეთში ვიცხოვრო და საფრანგეთს მოთხოვო ტოლველი სტატუსი და მაშინ რომ ამ პიროვნებამ აბსოლუტურად არ იცოდა რას ნიშნავს ტოლველი სტატუსი. ვიმეორებ, ტოლველის სტატუსი ხონა შეგვიძლია მხოლოდ მაშინ თუ ჩემს ქვეყანაში ჩემი საყოველთაოდ აღიარებული უფლებები თავისუფლებები და ამის საფუძველზე ჩემი ქვეყანა არაფერს არ აკეთებს. ანუ კონკრეტულ მაგალითად მე ვარ მუსულმანი და ვცხოვრობ, არ ვიცი, მაგალითად ცენტრალური აფრიკის ქვეყანაში, სადაც ძირითადად ქრისტიანები ცხოვრობენ და ვიჩაგრები იმიტომ რომ მე ვარ მუსულმანი. მაგალითს ვამბობ უბრალოდ და არა მარტო ვიჩაგრები, არამედ თქვა სამსახურში არ უნდა იაყვანა, ან ფიზიკურად მისწორდებიან, ან დამემუქრნენ მოკვვლით. ამ შემთხვევაში მე გავრბივარ ჩემი სამშობლოდან და საფრანგეთში ჩავდივარ და
ფლობნები რომ მე ქვეყანაში ვეღარ გავჩერდები, იმიტომ რომ ჩემს უფლებას საფრთხე მოქრება. პოლიცია არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ მე დაცული ვიყო და დამამტკიცებელი საბუთები მაქვს, თუმცა წარვადგინო აუცილებლად და დავამტკიცო, რომ ეს ნამდვილად ესეა. ვეღარ დაბრუნდები ჩემს სამშობლოში, იმიტომ რომ მე საფრთხე მემუქრება და გთხოვთ მომეცით ყოველი სტატუსი და მაცხოვრეთ თქვენთან იმისთვის, რომ გადავრჩე და არ მომკლან. აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითი. ასევე შემიძლია მოგიყვანთ მაგალითი ერთ ოჯახთან, რომელიც გამოიქცა თავისი სამშობლოდან, იმიტომ რომ მაგალითად იმ სოფელში არ დავასახელებ ქვეყანას, აფრიკული ქვეყანა, იმ სოფელში სადაც ცხოვრობდნენ გოგო ბავშვებისთვის, ანუ გოგოებისთვის იყო აკრძალული, მხოლოდ ბიჭებს უნდა ევლოთ სკოლაში და გოგოებს თუ ოჯახი გოგოსაც გაუშვებდა სკოლაში სასწავლებლად, ამ შემთხვევაში ოჯახს ძალიან დიდი წნეხი ელოდა და ოჯახმა გადაწყვიტა, რომ წასულიყო ქვეყნიდან და საფრანგეთს უთხრა, რომ აი ჩემს ქვეყანაში და დამამტკიცებელი საბუთები ჰქონდათ, რაც მთავარია. მე ვეღარ დავბრუნდები, იმიტომ რომ ჩემი შვილი გოგოა და არ აქვს განათლების შემაშულმა შეძლოს მიღება და ვინაიდან ცნობილია საფრანგეთისთვის საყოველთაოდ ცნობილია რომ ამ ქვეყანაში ამ სოფელში არის ესეთი სექსისტური დამოკიდებულებება და დისკრიმინაციული დამოკიდებულება გოგოებისადმი და მათ მართლაც ეკრძალებათ სკოლაში წასვლა ამ კონკრეტულ სოფელში ეს მოხდა რამდენიმე წლის წინ საფრანგეთმა მათ მიანიჭა ყოველი სტატუსი. ეს მეორე მაგალითი განათლების უფლება, როდესაც არ არის როდესაც განათლების უფლებას არ ცემს პატივს სახელმწიფო. პირველი იყო როგორც უკვე გითხარით დისკრიმინაციასთან კავშირში, ასევე შემიძლია მოვიყვანო მაგალითი ძალიან ბევრი გეი ადამიანთან მქონია შეხება, რომელიც ჩამოვიდა საფრანგეთში და მოთხოვა საფრანგეთს ყოველი სტატუსი, იმიტომ რომ მათ ქვეყნებში მათ უქრებოდ სიკვდილი, სწორედ მათი სექსუალური ორიენტაციიდან გამომდინარე პოლიცია არაფერს არ აკეთებდა მათ სახმარებლად და ელოდათ სიკვდილი და საფრანგეთმა მათ მიანიჭა ყოველი სტატუსი. და ასევე ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შემიძლია, მაგრამ თქვენ დაიმახსოვრეთ მარტო ეს, რომ ჩვენი უფლებები, საყოველთაოდ აღიარებული უფლებები და თავისუფლებები თუ ირღვევა ჩვენ სამშობლოში და ამ უფლებების აღმოსაყრელად ჩვენ არაფერს არ აკეთებს, შეგვიძლია მოვთხოვოთ ყოველი სტატუსი ქვეყანას, საფრანგეთს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გქონდეს დამამტკიცებელი საბუთები. უბრალოდ რომ მოუყვეთ ისტორია, ამას არავინ არ დაგვიჭერებს. ასევე რაც აუცილებლად უნდა იცოდეს ყველამ არის ის, რომ ანუ მიგრაციის და ინტეგრაციის სამსახურს წარმომადგენლები ყავს საქართველოში. ანუ ეს ადამიანები კონკრეტულად ეს ადამიანები, რომლებიც თქვენს დოსიებს განიხილავენ, ძალიან კარგად იცნობენ საქართველოს, ისინი საქართველოში ცხოვრობენ. თქვენი დოსიის მიღების შემდეგ ისინი მიდიან იმ სოფლებში, იმ ქალაქებში, რომელ ადგილებზეც თქვენ ყვებით და ამოწმებენ, რამდენად არის რეალობა. ასე რომ ტყუილის მოყოლა ამ შემთხვევაში არ შეიძლება და მით უმეტეს უკვე დღეს 2020 წელს, როდესაც უამრავი ქართველი ჩამოსული, უამრავი შემთხვევა ჰქონდა ყოველი სტატუსის მაძიებლების, ოფი ძალიან კარგად იცნობს საქართველოს და ტყუილი, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და ეგრევე ხვდებიან არის თუ არა ტყუილი და მე მგონია რომ აქედან გამომდინარე თუ ჩემ თუნებას დამრთავთ რომ ჩემი აზრი ვთქვა, სტატისტიკა არის ესეთი, ანუ ყოველი სტატუსის მაძიებლების ქართველი ყოველი სტატუსის მაძიებლების 93%-ს მოსდის უარი. უარი, რასაც ჩვენ მეძახით ნეგატივი. აქ ძალიან ბევრი კომენტარი იწერება და ნეტა რა ხდება. ყველაფერი მინდა რომ წავიკითხო და ყველაფერზე გაგცეთ პასუხი. მოკლედ, ძალიან რო არ გამიგრძელდეს, ანუ ყოველი სტატუსის მოთხოვნასთან დაკავშირებით და ტერმინოლოგიასთან დაკავშირებით, მე მგონი ყველაფერი მითხარით არის თუ არა გასაგები და ასევე ანუ რა დაბრკოლებები შეიძლება აი რა ხდება, კონკრეტულად რა ხდება, ჩამოვედი საფრანგეთში და მინდა რომ ავიღო ყოველი სტატუსი. კონკრეტულად რას ვაკეთებ, ჩამოვდივარ აეროპორტში. რას ვაკეთებ, გავდივარ, ანუ ვინაიდან ვიზა ლიბერალიზაცია, გავდივარ ჩვეულებრივად საფრანგეთის ტერიტორიაზე და რას ვაკეთებ მერე? მერე ვაკეთებ იმას, რომ უნდა დავრეკო სპეციალურ ნომერზე და ავიღო შეხვედრა პრეფექტურაში. ჯერ ერთი მე ხა სანამ ამ ლაივს გავაკეთებდით, ველაპარაკე რამდენიმე ადამიანს, რომელმაც ტოლბის სტატუსი აიღო საფრანგეთში და თხოვე რომ კონკრეტულად მოეყოლათ კიდევ ერთხელ როგორ ხდება რეალურად. ყველა მათგანმა მითხრა რომ სალომე ერთი კვირა დაგჭირდა იმის რომ
დაგვერეკა და შეხვედრა აგვეღო. და ამ ერთი კვირის განმავლობაში ზოგს დაჭირდა 2 დღე. შეგიძლიათ ასევე მიხვიდეთ რომელიღაც ასოციაციაში და ეს ასოციაცია დარეკავთ და დაგეხმარებათ თქვათ ამ შეხვედრის აღებაში, მაგრამ ეს შეიძლება გაიწელოს 1 კვირა, შეიძლება გაიწელოს 2 კვირა, სანამ შეხვედრას მომენტება 3 დღე. ყველაფერი ინდივიდუალურია, ხო? რა ხდება, ანუ ამ დროის განმავლობაში ეს არის ჩვენი პრობლემა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ვიდეო არ ემსახურებს რომ ვინმეს გადავაფრთხილოთ საფრანგეთში ჩამოსვლა, ან პირიქით ვუწოდოთ საფრანგეთში ტოვლის სტატუსის მოთხოვნა. ნამდვილად უცვლად ვამბობ, რომ არ ემსახურება ამას. უბრალოდ მე მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ და გითხრათ იმ დაბრკოლებების შესახებ, რომლებიც შეიძლება დაგხვდეთ საფრანგეთში თუ ჩამოხვალთ. სად მიდიხართ ღამე? სად რჩებით? საფრანგეთის პრობლემა არ არის. ანუ არა თუ არ ვინც დაგარჩენთ მათთან სახლში. ან თუ არ გაქვთ ძალიან ბევრი ფული ჩამოტანილი იმისთვის, რომ სასტუმროში ცხოვროთ და ვიმეორებ ძალიან ბევრ ფულს ხაზი, იმიტომ გავუსწრი, რომ საფრანგეთში ძალიან ძვირია სასტუმროები. სად დაიძებთ? ანუ საფრანგეთი თავშესაფრის როგორც ბევრს გონია, ესე ბევრს გონია, რომ აეროპორტიდან გამოვალთ და საფრანგეთი დაგხვდება ესე გასაღებით ხელში და თავშესაფრებს მოგცემენ. ეს არის ტყუილი. უამრავ ადამიანს ვიცნობ, რომლებიც დღესაც აი ამ იზოლაციის და ძინავთ ქუჩაში, ბავშვებით ძინავთ ქუჩაში. სად მიდის ადამიანი, ვიმეორებ, ამას საფრანგეთი არ უზრუნველყოფს. არსებობს საფრანგეთში ტელეფონის ნომერი 115. ანუ ჩამოვედი საფრანგეთის ტერიტორიაზე ვარ, თქვა დავრეკე პრეფექტურაში, ავიღე შეხვედრა. შეხვედრა შეიძლება დამინიშნონ 2 კვირაში, 3 თვეში, 2 თვეში, გააჩნია როგორ იქნება ადგილები. და სად ვიძინებ ღამე, ეს არის ჩემი პრობლემა. ნომერზე 115 და 115-ზე ვთხოვო 115-ს, ანუ ეს არის სპეციალური სერვისი იმისთვის, რომ ადამიანთან ვთხოვო 115-ს, ძალიან გთხოვთ ღამე სადმე გამათენებინეთ. რეალობა ასევე პასუხისმგებელი ვარ იმაზე, რასაც ვამბობ, რომ განსაკუთრებით პარიზის რეგიონში განსაკუთრებით პარიზის რეგიონში ადგილები არ არის. 115-ზე როცა ვაკავები არ არის. ალბათ დამეთანხმებით ისინი, ვისაც გამოცდილი გაქვთ. მე ვესაუბრე როგორც უკვე გითხარით ამ ლაივის ჩართული ადამიანს და მაგალითად მითხრეს, რომ ხან 1 კვირით მოგცესო, ხან 2 დღით მოგცესო დასაძინებელი, მაგრამ ძირითადად ეს არის ხშირად საკმაოდ ცუდ პირობებში დასაძინებელი ადგილი. მაგალითად აი ერთ-ერთმა მითხრა, რომ სამწუხაროდ მოათავსეს ესეთ ადგილას, სადაც იყვნენ ვირთხები, თაგვები, ტარაკნები და აი ამ პირობებში მოუწია ღამის გათენება. ნუ ბოლოს გადაწყვეტა, რომ არ გაჩერებულიყო იქ, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ დაიძინებდა და ეძინა ერთ-ერთი კაფის ტერასაზე მაგიდის ქვეშ. ეს არის ისტორია, რომელიც თან მომიყვა ადამიანმა, რომელიც სხვათა შორის ძალიან მაგარი ბიჭია და აქედან მადლობა მას, რომ გამიზიარა მისი ისტორია. ანუ აი ეს პრობლემა აუცილებლად უნდა მეხსენებინა. სად ვათევთ ღამეს? ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, დაგვენიშნა შეხვედრა. გავათანეთ არ ვიცი სად ღამე, დაგვენიშნა 1 თვის მერე, 2 თვის მერე შეხვედრა, რა ხდება? უნდა მივუტანოთ დოსიე. ისტორია, ხო, პრელში მიდივართ პრეფექტურაში, იღებენ ჩვენ ანაბეჭდებს, შემდეგ გვიბარებენ შეხვედრაზე. სადაც უნდა მივიტანოთ დოსიე, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად ფრანგულად თარგმნილი. სადაც აღვწერთ თუ რატომ ვითხოვთ სტატუსს. იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში მე მოკლით მემუქრებიან და სახელმწიფო ამის აღმოსაფრთხებლად არაფერს არ აკეთებს, მაგალითად. და უნდა წარმოვადგინოთ დამამტკიცებელი საბუთები, რომ ნამდვილად, რეალურად ჩემს ქვეყანაში მე მოკლით მემუქრებიან და ამის აღმოსაფრთხებლად არაფერს არ აკეთებს სახელმწიფო. თუ უბრალოდ ვიტყვი, რომ მე ჩემ ქვეყანაში მოკლით მემუქრებიან, ვერ ავიღებ ამით საბუთს. უნდა დავამტკიცო, რომ სახელმწიფო, ქართულ სახელმწიფო, ანუ პოლიციამ, ანუ სასამართლომ არაფერი არ გააკეთა ჩემი უფლებების დასაცავად. აი მე რამდენი კომენტარია, ძალიან დიდი მადლობა რომ და აი მე რა ვქი, აი რაღაცაზე დამეჭირა ხელი. ხო, ანუ აი ამ თავარი დაბრკოლება ჩემი აზრით არის ზუსტად ის, რომ გავათენებთ ღამეს. როდესაც უკვე ჩაიბარებენ ჩვენ დოსიეს, ამის მერე გადის კიდე რაღაც პერიოდი, შეიძლება იყოს 1 თვე, შეიძლება იყოს 2 კვირა, შეიძლება იყოს 4 თვე, 5 თვე და მიბარებენ გასაუბრებაზე. გასაუბრებისას თარჯიმანს თვითონ მოგიყვანენ, უნდა მოხვდეთ ეს ისტორია და კიდევ ერთხელ წარმოადგინოთ დამამტკიცებელი საბუთები, რომ ნამდვილად თქვენს ქვეყანაში თქვენი საყოველთაოდ აღიარებული უფლებები და თავისუფლებები ირღვევა და ამის აღმოსაფრთხებლად ქვეყანა არაფერს არ აკეთებს. მაგრამ რაც უნდა იცოდეთ აუცილებლად არის ის, რომ ის პიროვნება, რომელიც თქვენთან გასაუბრებაზე იჯდება,
აა ძალიან კარგად იცნობს საქართველოს. ანუ წინასწარ იცის მას თქვა ყოფილი უილია თუ მართალია. ანუ ეს პიროვნებები, რომლებიც გასაუბრებებს იბარებენ, არიან ჩემი თანამშრომლები ხო ფაქტიურად და მე ვიცი რომ ყველა მათგანი არის წინასწარ მომზადებული, წინასწარ უკავშირდებიან თქვენს სამეზობლოში ქალაქში, მუნიციპალიტეტში, ვინაიდან ოფის წარმომადგენლობა ყავს საქართველოში, წარმომადგენლობა პირადად მიდის და ამოწმებს რამდენად დღეა ეს ისტორიები, რომელსაც აგვყვებით. აა ბევრი რომ გავაგრძელო, იმიტომ რომ არ მინდა რომ ძალიან იმედია რომ მოსაწყენია და გასაგებია ყველაფერი და საინტერესო თქვენთვის. ბევრი რომ არ გავაგრძელო, პასუხი ველოდებით პასუხს შემდეგ, ანუ გავიარეთ ეს გასაუბრება, დოსიეთ ჩავაბარე, გავიარე გასაუბრება და ველოდებით სად მივდივარ, ღამეს სად ვიძინებ, ჩემი პრობლემაა. ერთადერთი არის ვიმეორებ 115, სადაც შემიძლია დავრეკო და სასწაული თუ მოხდა, განსაკუთრებით ყარძის რეგიონში მომცენ რაღაც ადგილი, სადაც დავიძინებ. ხშირ შემთხვევაში ეს არის მოკლევადიანი, ვიმეორებ 1 კვირით, 10 დღით და ასე შემდეგ. და პირობებზე უკვე ვისაუბრე, როგორ შეიძლება აღმოჩნდეთ ამ 115-ში გარეკვის შედეგად. ველოდებით პასუხს და პასუხი როდის მოდის? პასუხი შეიძლება მოვიდეს 1 წლის შემდეგ. ანუ წელი ვარ საფრანგეთში უსაბუთოდ, ასე ვთქვათ, აზულიანტი, როგორც ვეძახო ჩვენი ტერმინით, უსაბუთოდ არ მუშაობის უფლება, სად ვიძინებ ჩემი პრობლემაა. რაც აუცილებლად უნდა ითქვას, არის ის, რომ საკვების პრობლემა საფრანგეთში არ არის, იმიტომ რომ ბევრი ასოციაციაა, სადაც შეგვიძლია მივიდეთ და საჭმელს მოგვცემენ, ანუ ელემენტარულს რომ გადავრჩეთ და ვიცოცხლოთ, ამის საკვებს ნამდვილად მოგვცემენ. ამის პრობლემა ნამდვილად არ არის საფრანგეთში. მაგრამ დანარჩენი ყველაფერი არის ჩემზე დამოკიდებული. კონკრეტულად ესე არავინ შეიძლება არ მეხმარებოდეს ამ პროცესების განმავლობაში. ვიმეორებ, რომ შეიძლება პასუხი მივიდეს 1 წლის შემდეგ. პასუხი მოდის ან პოზიტივი, რასაც ვეძახით, ანუ თქვენ ნამდვილად თქვენი ყოველი სტატუსის მოთხოვნა დაკმაყოფილებულია, ანუ ჩვენ მოვიკულიეთ და ნამდვილად თქვენს ქვეყანაში გემუქრებათ საფრთხე და ამ საფრთხის აღმოსაფრთხებლად არაფერს არ აკეთებს თქვენი სახელმწიფო და ამიტომ განიჭებთ სტოლვილის სტატუსს. ან განიჭებთ სტოლვილის სტატუსს და შესაბამისად დაგეხმარებით საფრანგეთში ინტეგრაციაში, მაგრამ თქვენ ქვეყანაში ვეღარ დაბრუნდებით. იმიტომ რომ თქვენ თვითონ გითხარით, რომ თქვენ ქვეყანაში საფრთხე გემუქრებოდა, შესაბამისად ვეღარ დაბრუნდებით სამშობლოში. მაგრამ აქ ინტეგრაციაში დაგეხმარებით. ეს არის ერთი პასუხი. ან მეორე პასუხი, რომელიც მოდის, არის, რასაც ხშირად ვეძახით ხოლმე, ნეგატივი, ანუ უარი, რომ ჩვენ მოვიკულიეთ და თქვენ ტოლვილის სტატუსის მოთხოვნის საფუძვლები არ გაქვთ და არ მოგანიჭებთ ტოლვილის სტატუსს და აქედან უკვე ძალიან მალე გაქვთ რაღაც პერიოდი იმისთვის, რომ გაასაჩივროთ გადაწყვეტილება, მაგრამ როგორც წესი, თუ უარია პირველ ეტაპზე, ძალიან ხშირად მოდის ასევე უარი მეორე ეტაპზეც, გასაჩივრების შედეგადაც და შემდეგ უკვე იგზავნება რომ წავიდეთ უკან საქართველოში. იმდენი კომენტარია, ჯერ უნდა გადავალო თვალი რა ხდება. შეიძლება რომ ვერაფერს ვერ იგებ და ძალიან არაგასაგებად ხსნი. ვირთხებზე გამახსენდა, ვირთხებზე და ტილებზე დამწყდა გული იმდენი მყავდა სახლში და ვერც ერთი ვერ წამოვიყვანეს, სულ ტელით გამომაცილესო თორნიკემ იხუმრა. ჩაბარებით ვიღა ბარდება ამ ეტაპზე, ჩაბარებულებს რა ბედი კარანტინის შემდეგ იქნებ ეს გითხრათ. კარგი. ქრისტინა, ესე კი გისმით შეხმა და გასაგებად ხსნი, ხო? აუ ზვიადმა მომწერა რომ ჩემი ხმა წყდება? და რა ვქნა? როგორ გამოვასწორო? ზაზა მითხარი როგორ შეიძლება რომ გამოვასწორო ხო არის რო ხმა არ გაწყდეს? ეხლა გესმით ჩემი ხმა თუ წყდება? ამდენი ტყუილა ვილაპარაკე? ამდენი ტყუილა ვილაპარაკე, ზაზა თუ გესმოდათ ჩემი ხმა, ეს მითხარი? ვიღაცა მომწერეთ კომენტარებში.
მესამე ნაწილზეც მინდოდა რომ ელაპარაკა, სანამ თქვენს კომენტარებს წავიკითხავდი და ყველას გაგცემდით პასუხს. მესამე ნაწილი არის განმნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ინტეგრაციის მნიშვნელობა და ინტეგრაციის გზები, რომელზეც მინდოდა რომ ელაპარაკა. ლელა, აუცილებლად გეტყვით რა გველის ჩაბარებულებს. ანუ რაც უნდა გავარჩიოთ ჯერ, არის ის რომ თუ მე ჩავბარდი, ანუ ყოველი სტატუსი მოვითხოვე და ველოდები პასუხს, მომივა პასუხი აუცილებლად. ან დადებითი, ან უარყოფითი, ხო? თუ მომივა უარყოფითი პასუხი, ხდება საჩივრო, თუ ისე მომივა უარყოფითი პასუხი მომთხოვე საფრანგეთის დატოვებას, ეს ერთი ვარიანტია, მაგრამ თუ ანუ უკვე მოითხოვეთ ტოვილი სტატუსი და ელოდებით პასუხს და მოგივიდათ დადებითი პასუხი, ამ შემთხვევაში საფრანგეთი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ დაგეხმაროთ ინტეგრაციაში, საფრანგეთში ინტეგრაციაში. საფრანგეთში ინტეგრაციის გზებზე მინდა რომ ვილაპარაკო, თან კომენტარებს ვკითხულობდი. საფრანგეთში ინტეგრაციის სიაში გვეხმარება ისევ ოფი და ზუსტად აი ამ დეპარტამენტში ვმუშაობ მე, სადაც განვიხილავთ იმ პროგრამებს, რომლებიც უნდა შევთავაზოთ იმ ადამიანებს, რომლებსაც უკვე აქვთ პოზიტივი, ანუ დადებითი პასუხი, ანუ ტოლვილის სტატუსი. პირველ რიგში ოფი გთავაზობთ ფრანგულის ის კურსებს, რომელსაც კი აქ თავადობთ, არამედ არის სავალდებულო. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ენა, ფრანგული ენის სწავლა. ამიტომ თუ ახლა მიყურებთ ადამიანები, რომელსაც მოთხოვნილი გაქვთ ტოლვილი სტატუსი, მართლა ძალიან მეგობრულად, რომ გამოიყენოთ ეს დრო, ეს იზოლაციის პერიოდი იმისათვის, რომ ფრანგული ისწავლოთ. ფრანგულის სწავლის გარეშე საფრანგეთში გამორიცხულია თქვენი გარდაყოფნა და თქვენი ინტეგრაცია. ეს არის ჩემი პირველი რჩევა. მეორე არის ის, რომ ოფი თქვენ გიტარებთ ტრენინგებს, სადაც გიხსნით საფრანგეთის ღირებულებებს და პრინციპებს და ოფი, ანუ საფრანგეთი ავალდებულებს ყველა იმ ადამიანს, რომელსაც აიღო უკვე ტოლვილი სტატუსი, რომ სცეს პატივი საფრანგეთის განურჩევლად ყველა ღირებულებას და პრინციპს. ამ პრინციპებს და ღირებულებებზე თვითონ აგიხსნიან, რომ სცეს პატივი კანონს, რომ შეიძლება არ მოგწონდეთ, შეიძლება არ ეთანხმებოდეთ საფრანგეთის ბევრ კანონს, მაგრამ თუ საფრანგეთში ცხოვრება, აუცილებლად გვავალდებულებს, რომ საფრანგეთი რომ ყველა ამ კანონს განურჩევლად სცეთ პატივი. სხვა შორის მე მქონია რამდენიმე ესეთი შემთხვევა, აიღო ადამიანმა მიგრანტმა ადამიანმა, ანუ საბუთი აიღო, საბუთში ცხოვრების უფლებით, მაგრამ შემდეგ დადგინდა, რომ საფრანგეთის ღირებულებას, პრინციპებს, კანონებს არ ცემა ეს ადამიანი პატივი და პრეფექტურამ არ ცემდა ეს ადამიანი პატივს უკაცრავად და პრეფექტურამ მიიღო ესეთი გაწელება, რომ საბუთი, აი 10 წლიანი საბუთი ჰქონდა ადამიანს, რომელთანაც მე მქონდა შეხება, პრეფექტურამ უკან წაიღოს, გააუქმა, ესე ვთქვათ, ეს 10 წლიანი საბუთი, იმიტომ რომ ეს ადამიანი საფრანგეთის კანონებს, ღირებულებებს, პრინციპებს არ ცემდა პატევს. და მესამე, ანუ რაც დანიშნულოვანია ინტეგრაცისთვის არის საფრანგეთის წესრიგების, რიტუალების, ისტორიის, კულტურის, ყოველდღიური ცხოვრების ცოდნა, იმისთვის რომ ინტეგრაცია მოვახდინოთ საფრანგეთში. და კომუნიკაცია ფრანგებთან. თუ ნებას მომცემთ და არ მიწყენთ, ჩემი რჩევა იქნება, რომ თუ საფრანგეთში ვაპირებთ ცხოვრებას, არ დავრჩეთ მხოლოდ ქართველების წრეში. მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ კონდეს კავშირი ფრანგებთან. ეხლა დაიწერა კომენტარი, რომ სამწუხაროდ ინტერნეტის პრობლემა და ხმა წყდება. თავიდან ხوار დავრეკო, თუ რა ვქნა, თავიდან ჩავრთო ეს ლაივი? მოკლედ ინტეგრაციაზე სხვა დროს გავაკეთოთ ვიდეო, მოდი, იმიტომ რომ დამრი კომენტარია და მინდა რომ ყველაფერზე გაგცეთ პასუხი და არ მინდა რომ ვინმე დამჩეს უყურადღებოდ. დაახლოებით ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხების თქმა არის, თქმაც მინდოდა თქვენთვის მე მგონი ამოვწურე. ვიმეორებ კიდევ ერთხელ უკვე 100-ჯერ ვთქვი და ვიმეორებ, რომ ეს ვიდეო არ ემსახურება არავითარ შემთხვევაში იმას, რომ ვინმე მოდოთ საფრანგეთში ჩამოსვლისკენ, ან იქით არ ჩამოსვლისკენ. მე უბრალოდ ვალდებული ვარ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და ჩვენი ასოციაციაც სწორედ ამას ისახავს მიზნად, რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია დაკავშირებით
ყველაფერი რათა თქვენი გადასაწყვეტია. ეხლა ჩამოვყვები კომენტარებს, იცი რა მითხარი? ის ხმა გავაგრძელო? თუ გამოვთო. ინტერნეტის პრობლემა ვერ უნდა იყოს, იმიტომ რომ ძალიან კარგი ინტერნეტია და თუ არის მის ხმა და უსიამოვნოა ჩემი მოსმენა, მაშინ გამოვთო. და თავიდან ჩავთვალე. როგორც მეტყვით, ისე მოვცევი. მას აზამ მითხრა, ამიტომ ყველა კომენტარს თავიდან ბოლომდე უყვები, მოვჭი ლაპარაკს და ყველაფერს გავცემ პასუხს. ვეცები რომ ყველაფერს გასუხი. ესე იგი დავიწყოთ თავიდან. ამ კომენტარი. ინვალელი ისები მწერს, რომ საყოველად ლაპარაკობთ ყველად, არ გესმით ინტერნეტის პრობლემაა თუ ეხლა ყველას ტელეფონში ვნახავ თქვენ კომენტარებს, მე მგონი ჯობია, იმიტომ რომ რაღაცა კარგად ვერ ვხედავ ამ კომენტარებს. ასე რომ 14 კომენტარია. ხა ყველაფერზე გაგცემ. მესამე ნაწილსაც კიდე მე ჩემი ხმა ისმის. ხა ყველაფერს ესე იგი, ან იქ წერს, რომ დაიკეტა 2 წლით აზული, იქნებ ასეთი ინფორმაცია მოგვეწოდოთ, რაც ეხლა აუცილებელია. პირველ რიგში აზულის დაკეტვა დაახლოებით ხვდები, ანუ ის რომ ტოლვილი სტატუსის მოთხოვნა აღარ შეეძლებათ ფრანგეთში, ალბათ ამას გულისხმობთ, ეს არის აბსოლუტური ტყუილი და ამაზე პასუხს ვაგებ, რასაც ვამბობ, ეს არის აბსოლუტური ტყუილი. უბრალოდ ეხლა გამომდინარე იქიდან, რომ საზღვრები ჩაკეტილია, რომ ქვეყანა ძალიან რთულ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, პროცედურები შენელებულია. ოფი ფიზიკურად არის გახსნილი, დაკეტილია და ამაზე მკითხეს, როდის გაიხსნება ოფიო და ეხლა ვიგიპასუხებთ, რომ გაიხსნება ყოველი ადგილებში, მაგრამ ყველა თანამშრომელი არ გადის ოფისში სამუშაოდ, ისევ ანუ ველოდებით სამინისტროს გადაწყვეტილებას. ასე რომ ეს რაც მომწერეთ არ არის რა თქმა უნდა. თქვენ თვითონ ხომ იცით რაც ხდება საქართველოში? თუ იცნობთ ასოციაციებს, რატომ არ ეუბნებით დიდი შიმშილობა, მკვლელობა რომ მიდის ყოველ დღე ვინ ყავს პატრონი? ვიმეორებ მაბაბა მაკუნა რომ თუ მაგალითად თქვენ სიცოცხლე საფრთხე ემუქრება საქართველოში და კლავენ, როგორც თქვენ ამბობთ, აუცილებლად თუ ჩამოხვალთ საფრანგეთში, თუ ამის დამტკიცება შეძლებთ, თუ შეძლებთ იმის დამტკიცებას, რომ პოლიცია ამის აღმოსავლად არაფერს არ აკეთებს, სახელმწიფო გდევნით და არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ თქვენ ეს საფრთხე არ გქონდეთ, ამ შემთხვევაში ტოლვის სტატუსის მოთხოვნის უფლება რა თქმა უნდა გაქვთ, მაგრამ მე უკვე რამდენად მართალია ეს ისტორია და რამდენად არ არის მართალი, ამას თვითონ საფრანგეთი და ოფი გამოიკვლევს თქვენს მტკიცებულებებზე დაყრდნობით და ამის შედეგად გადაწყვეტენ მიანიჭონ თუ არა ტოლვის სტატუსი. გვესმის სალომე, გვესმოდა, წყდება, მაგრამ გასაგებია ყველაფერი, წყვეტილად ისმის. ისმის ოლიკა მითხრა. მარიამ ცოფურაშვილმაც მითხრა, რომ ისმის, მაგრამ ხარვეზებითო. მე გიმითხრა გელაშვილმა, რომ გისმეთ დაჭყეტილებიო. ისმის, მაგრამ ჭედავს, ზირთად ეს არის კითხვებს ნახულობ ეხლა თუ არის რაიმე. ესეთი კითხვებს შემიძლია რომ გაგცეთ პასუხი. ინტეგრაციის გავლა მინდა და როგორც ვიცი, საბუთისმერე ოფიციალურად უნდა მოსულიყო წერილი ჩემთან ამის თაობაზე, რაც არ მომსვლია და სად მივაკითხო არ ვიციო. ეკა ნადირაძემ წერს. ეკა, ანუ თუ სწორად გავიგეთ, თქვენ უკვე აიღეთ სტატუსი, საფრანგეთში ცხოვრების უფლება და ელოდებით ოფისგან გამოძახებას, ხო ესეა? თუ სწავიგე, ეკა, იცით როგორ გავაკეთოთ? აუცილებლად უნდა მოვივიდეთ ეს საბუთი. მომწერეთ პირადში
და შევეცდები რომ გავარკვიო რა ეტაპზე ხარ და დაამნიშნულოვანია რომ მოგივიდეთ ვისგან ეს წერილი და მომწერეთ აუცილებლად პირადში ამის თაობაზე და ვეცდები რომ ვნახო რატო არ მოგივიდეთ ინტეგრაციის წერილი. შორენამ წერს რომ საშინელებაა ხმაუდა ძალიან დიდი ბოდიში მართლა არ ვიცი რა გავაკეთო რატო წყდება ვერ ხვდები. ძალიან ბევრი შეკითხვა იყო და ზაზა ძალიან ბევრი შეკითხვაა და რაღაც ვერ ნახულობ ყველაფერს კარგად რაღაც ხარბეზებია და შეგიძლია რომ ამოარჩიო მნიშვნელოვანი კითხვები და მომწერო პირადში რომ შეძლო ყველასთვის პასუხის გაცემა რომ ვინმე არ გამორჩეს. ძალიან გთხოვთ მომავალზე გვესაუბრეთ თუ გია დიასამიძემ წერს მომავალზე კონკრეტულად ფრაგმენტს მითხარით და ვეცდები რომ გესაუბროთ. მომავალი თუ უკვე საფრანგეთში ხართ ჩემთვის ყველაზე ენა უნდა ისწავლოთ და გააკეთოთ იმისთვის რომ კომუნიკაციაში იყოთ სულ კონტაქტი ფრანგებთან სხვადასხვა ეროვნების ალბათ შეამჩნევთ რომ საფრანგეთი არის მართლა მულტიკულტურული და სადაც უამრავი ეროვნების და ჩვენგან ძალიან განსხვავებული ხალხი ცხოვრობს ჩვენთან ერთად და აი ამ მათი კულტურების აღმოჩენა მათთან კომუნიკაცია ეს არის ჩემი აზრით ინტეგრაციისკენ მიმავალი მთავარი გზა. თუ უკვე აღებული გაქვთ საბუთი კონკრეტულად რას გულისხმობთ მომავალში მითხარით და ეგება გიპასუხოთ. რატო ვერ ვნახულობ რა ცუდია კომენტარებში და შეგიძლია ამოარჩიო მნიშვნელოვანი კითხვები და წერო პირადში რომ ყველაფერს გავცე პასუხი. სალომე გამარჯობა კითხავს ასეთი ბინადრობის უფლება მაქვს მოპოვებული 10 წლიანი. მხოლოდ საქართველოში მეზღუდება ვიზიტი. გასვლიდან 10 წლის მერე მომეხსნება ეს შეზღუდვა? ან თუ არსებობს სხვა რაიმე მექანიზმი, რითიც შევძლებ ამ შეზღუდვის გაუქმებას თუ გაბათილებას? მადლობა. ზურა, ნახეთ რატომ გეკრძალებათ ესე ვთქვათ საქართველოში დაბრუნება, იმიტომ რომ თქვენ საფრანგეთში ცხოვრების უფლება იმიტომ გაქვთ, რომ თხოვეთ ანუ ეს უკვე ძალიან ბევრი ვილაპარაკე საფრანგეთს უთხარით რომ თქვენს ქვეყანაში საფრთხე გემუქრებოდა და ვეღარ ჩახვიდებით. ამით მოგცეთ საფრანგეთში ცხოვრების უფლება. შესაბამისად, ეხლა თქვენ თუ საქართველოში წახვალთ, ეს ნიშნავს იმას, რომ საფრთხე არ გემუქრებოდათ საქართველოში, ხო? აქედან გამომდინარე ძალიან შეუსაბა არალოგიკურია და აქედან გამომდინარე გეკრძალებათ უკან ქვეყანაში დაბრუნება მინიმუმ 10 წლის განმავლობაში. თქვენ მე მითხარით რა შეიძლება მომეხსნას ეს შეზღუდვაო ერთადერთი გამოსავალი არის ის რომ თქვა თქვენ ამ დროის განმავლობაში შეძლებთ რომ აიღოთ საფრანგეთის მოქალაქეობა შეგეძლება რომ საფრანგეთის პასპორტით ჩახვიდეთ საქართველოში. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ ჩახვალთ. უბრალოდ შეგიძლიათ ჩახვიდეთ, მაგრამ თუ საფრანგეთი გაიგებს, რომ თქვენ საქართველოში ჩახვედით, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ გქრებათ რეალურად საფრთხე საქართველოში და რა თქმა უნდა, თქვენ საბუთს შეიძლება საფრთხე დაემუქროს. მე მქონდა შეხვედრა შემთხვევა ესეთი იყო არა ქართველებთან, თუმცა ხელებთან მქონდა შემთხვევა ესეთი, რომ მაინც ეცადნენ ქვეყანაში დაბრუნებას მიუხედავად იმისა, რომ ტოლვილის სტატუსი ჰქონდათ მობილი და საზღვარზე გააჩერეს პრეფექტურამ გადაწყვეტა რომ საბუთი უკან წაეღო გაედეპორტებინა საფრანგეთიდან ანუ იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ რასაც ყვებოდნენ იყო ტყუილი და მათაც არ ემუქრებოდათ საფრთხე. ზაზა შეგიძლია რომ პირადში მესიჯადან Facebook-ზე ის შეკითხვები რომელსაც არ გავეცი პასუხი. საზღვრებს რაც შეეხება როდის აღსდგება ფრენები. ჩემი ინფორმაციით სექტემბრამდე ჩემი ინფორმაციით ვიმეორებ რომ 100%-იანი არ არის ეს ინფორმაცია. ჩემი ინფორმაციით სექტემბრამდე შეზღუდული იქნება ევროკავშირის არა ევროკავშირის ქვეყნებთან საფრენო მიმოსვლა. იაგელაძემ მოგწერა, სად არიან აქ ფრანგები, მეც მინდა რომ იყვნენ, მაგრამ ფრანგები ძალიან ბევრი არიან, და როგორც წეღანგი ყველაზე დიდი ეს არის, რომ მეზობელი ყავს პაკისტანიდან, ჩინეთიდან, ამერიკიდან, საფრანგეთიდან, იტალიიდან, იაპონიიდან და აი ეს სიმდიდრე ერთ უნდა გამოვიყენოთ. ძალიან მე პირიქით მგონია, რომ ძალიან მაგარია, როცა ამ ქვეყანაში შეგვიძლია უამრავი ეროვნების ადამიანებთან ქონდეს კონტაქტი.
მარიამ ამთხოვა იქნებ დატოვოთ ლაივი ჯგუფის გვერდზე და ახიდან ვუყურებთ, მე აუცილებლად მარიამ დავტოვებთ და შეგიძლიათ რომ ხელახლა უყუროთ. შოთამ დამაიმედა, ვისაც ინტერნეტი არ უვარგა, იმასთან წყდებაო. მადლობა შოთა, რომ გესმით, ესე იგი რაღაც ნაწილს მაინც კარგად ჩემი ხმა. არ მეგონა ფრანგულ კულტურას ვეზიარებოდიო, ეს კარგად ვერ გავიგე. საკავშირი რა ხდება უკვე გითხარით. ლიკა, პირადში რომ მომწეროთ რა კითხვა შემოდის საზღვრებთან დაკავშირებით, რასაც არ გავეცი პასუხი. ლიკა, ჯიშკარიანი რომ მომწერო გეხვეწები პირადში და გავცემ მოგცემოთ პასუხს. როდის აღსდგება ფრენები, ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ჩემი ინფორმაციით სექტემბრამდე იქნება შეზღუდვა, მაგრამ შეიძლება შეიცვალოს. ძალიან გთხოვთ მოგესალმოთ, ფრენები როდიდან აღსდგება საქართველოს მიმართულებით და სტოპის დაწერა თუ იქნება ისევ შესაძლებელი, დამთავრებული გვაქვს ყველა პროცედურა. მაია, დაწერა შესაძლებელი იქნება ინფორმაციით. უბრალოდ, როგორც წეგან აღნიშნე, ყველა სამსახური, ყველა სერვისი ამ ეტაპზე არის დაბლოკილი. ფიზიკურად თანამშრომლები ვერ მიდიან, რომ იმუშაონ, იმიტომ რომ ყველა არის იზოლირებული სახლში. ჩემი ინფორმაციით სტოპის დაწერა ისევ შესაძლებელი იქნება. რაც შეეხება როდის აღსდგება საქართველოს მიმართულებით ფრენები, ვიმეორებ, რომ როგორც მე ვიცი, სექტემბრამდე იქნება შეზღუდვა, ასე ჩარტარული რეისები იქნება, მაგრამ ჩვეულებრივი მიმოსვლა, როგორც ადრე იყო, რა თქმა უნდა, იქნება შეზღუდული. ყველაფერი არის დამოკიდებული ვირუსის განვითარებაზე. ან პირიქით, როგორ შევებრძოლებით ამ ვირუსს და დავამარცხებთ ამ ვირუსს, ამასთან დამოკიდებული ეს ყველაფერი. როდიდან აღსდგება ფრენები? ახლანდელ ვითარებაზე რას გვეტყვით? ახლანდელ ვითარებაზე კონკრეტულად მითხარით, გაინტერესებთ და ყველანაირად ვეცდები, რომ გაგცეთ პასუხი. გთხოვთ გითხრათ საზღვართან დაკავშირებით, როდის აღსდგება ფრენები? ამაზე უკვე გითხარით, რომ ჩემი ინფორმაციით სექტემბრამდე ჩვეულებრივი მიმოსვლა არ იქნება. მაგრამ შეიძლება ეს შეიცვალოს, ყველაფერი დამოკიდებულია ვირუსზე. ვისაც არ საბუთი გვაქვს, არც ბინა, ავად ვართ და მკურნალობთ. პატრონი გამოგვიჩნდება? არ ვიცი, პატრონის გამოჩენაში ვის გულისხმობთ ბინა და ამაზე ალბათ ცალკე ვიდეოს გაკეთებაა საჭირო. ფრანგეთში ბინა ზოგადად არის ძალიან რთული ამბავი, ფრანგებისთვისაც კი. არ არის იმდენი შენობა ფიზიკურად, რამდენიც არის ადამიანი, რომელსაც ჭირდება თავშესაფარი ელემენტარულად. ციცინო, ქალბატონო ციცინო, მომწერეთ პირადში. ჯგუფშიც დავდებ სხვათა შორის ინფორმაციას აუცილებლად და მოგაწვდით თქვენ იქნა გამომდინარე რომელ ქალაქში ცხოვრობთ, იმ ასოციაციების კოორდინატებს, რომლებმაც შეიძლება თქვენი დაკვალიანება. ვეცდები, რომ რაღაცნაირად დაგაკვალიანოთ. გამარჯობა სალომე, მაქვს CDI კონტრაქტი და არ მაქვს საბუთი პრეფექტურაში. მე უნდა მოვითხოვო საბუთი თუ დამსაქმებელმა უნდა შეიტანოს დატოვებანა. პირველი წავაგე და გასაჩივრებული მაქვს მეორედ. თაკო, აუცილებლად თქვენს დამსაქმებელს უნდა დაელაპარაკოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. არსებობს კარგი ასოციაციები, არსებობს საფრანგეთში, არ ვიცი თქვენ რომელ ქალაქში ცხოვრობთ, რომლებიც ამ პროცედურაში შეიძლება დაგეხმარონ. ასე რომ, მაგალითად, სიმადი, არ ვიცი, იცით თუ არა ამ ასოციაციის შესახებ, ლა სიმად, ესე ქვია, ასოციაციას ჯგუფში დავდებ. ჩავინიშნოთ, რომ შეიძლება დამავიწყდეს რაღაცა. შეიძლება მე დამავიწყდეს. სიმად უნდა კოორდინატორები გაგიწეროთ ჯგუფში აუცილებლად, რომლებიც ამ პროცედურებს შედებიან. თქვენი დამსაქმებელი თუ ახმა, რომ თქვენ მისი სამსახურით, ანუ იმ სამსახურის რომელსაც თვითონ გთავაზობთ, აიღოთ საფრანგეთში საბუთი, შესაძლებელია რაღაცის მოხერხება. მაგრამ თუ უკვე დატოვე ქვეყანა გაქვთ, არ ვიცი რამდენად გააუქმებს ამ პროცესს. ამიტომ ასოციაციას უნდა მიმართოთ და ერთგული კონსულტაცია დაგჭირდებათ. მითხარით რომელ ქალაქში ხართ და მოგიძებნით ასოციაციებს, რომლებიც დაგაკვალიანებენ. ზაზა, ეხლა იმ შეკითხვას, რომელიც პირადში გამომიგზავნე, უკვე ვუპასუხე. სტოპის დაწერას თუ შევძლებთ, როგორც გითხარით, გარიკა და ირინა ის დაწერა სავარაუდოდ ისევ ადამიანები უბრალოდ ეხლა ამ ეტაპზე ყველაფერი არის აბსოლუტურად გაუქმებელი. ზაზა, ამ შეკითხვასაც, რომელიც ახლა გამომიგზავნე ინტეგრაციის გავლასთან დაკავშირებით, უკვე ვუპასუხე.
ძალიან გთხოვთ, მიტასოხოთ ფრენები რო აღდგება, ამაზეც უკვე გიბასეთ. პრეფექტურა ღია, რონდევუ მაქვს ხვალ და არ ვიცი წავიდე თუ არა. რომელ პრეფექტურას ხართ, იმიტომ რომ მაგალითად გააჩნია პრეფექტურებს ჩემ დეპარტამენტში, სადაც მეცხოვრობ, პრეფექტურები ამ ეტაპზე დაკეტილია, მაგრამ ჩემი ინფორმაციით პრეფექტურები დაკეტილია. ამიტომ რაღაცა არ ვიცი, არ მოგივიდა თან მესიჯი ან შეტყობინება ამასთან დაკავშირებით არანაირი. თქვენი პრეფექტურის საიტზე შეხვიდეთ. რომელ ქალაქში ხართ, არ ვიცი, შედით თქვენი პრეფექტურის საიტზე და ნახეთ იქ ეწერება არის თუ არა ხვალ ღია თქვენი პრეფექტურა. რეგულარიზაციაზე გითხარით. მადლობა რომ პირით მიგზავნით, ვისაც არც საბუთი გვაქვს, არც ბინა ავადვართ, ამაზე უკვე რა ვიცი პასუხი. უკვე გავიჭი ზაზა. რეგულარიზაციაზე ვიცი რა გითხრათ, კონკრეტულად რა გაინტერესებს რეგულარიზაციაზე. რეგულარიზაცია ნიშნავს იმ ადამიანებისათვის საბუთის მინიჭებას, რომელი ადამიანებიც საფრანგეთის ტერიტორიაზე უკვე ცხოვრობენ მინიმუმ 5 წლის განმავლობაში უსაბუთოდ, მაგრამ მათი ინტეგრაცია მაინც მოხდა, კარგად არიან საფრანგეთის საზოგადოებაში ინტეგრირებულები და გამონაკლისის სახით საფრანგეთი ამ ადამიანებს ანიჭებს საფრანგეთში ცხოვრების ლეგალურ უფლებას. კონკრეტულად რა გაინტერესებს ჩემს თავს დამატყდა, მაგრამ მაინც უარი შორენა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხს შეეხეთ. და აბსოლუტურად მჯერა თქვენი. მე არ ვიცი თქვენი კონკრეტული ისტორია. შეიძლება თქვენი საფრანგეთში ტოვლის სტატუსის მოთხოვნის მიზეზი არ იყო ლეგიტიმური მიზეზი, რისთვისაც ტოვლის სტატუსი შეიძლება მიენიჭოს ადამიანს. ანუ შეიძლება ის მიზეზი, რა მიზეზითაც მოითხოვეთ, ამ მიზეზის გამო შეიძლება უბრალოდ არ ანიჭებენ ტოვლის სტატუსს. შეიძლება. ანუ თქვენ შეიძლება არ გელახებოდათ რეალურად ციცოცხლის უფლება, არ იყავით დისკრიმინაციის რაღაც სხვა მიზეზით მოითხოვეთ ტოვლის სტატუსი. ეს ერთი მეორე ვარიანტია და ძალიან მჯერა თქვენი შორენა, მეც მქონია, პირადად მქონია შეხება ადამიანებთან, რომლებსაც რეალურად ჰქონდათ, მე ამ შემთხვევაში საქართველოს არ გულისხმობ, სხვა ქვეყნებს გულისხმობ, რეალურად ჰქონდათ მიზეზი, რომ გამოიქცენ ქვეყნიდან და რეალურად ჰქონდათ პრობლემა. და საფრანგეთმა მაინც სამწუხაროდ არ მიანიჭა ტოვლის სტატუსი. იმიტომ რომ ტყუილი და ხო, ტყუილი პირდაპირ ვიტყვი დოსიე შემოის, არაარსებული ისტორიები მანდ ბევრია, რომ ხშირად ოფის თანამშრომლებს სამწუხაროდ უჭირთ გაიგონ იმართლე და არის ტყუილი. განსაკუთრებით შორენა და მადლობა ამ კომენტარისთვის, საქართველოს რაც შეეხება საქართველოდან იმდენად იმატა ტოვლის სტატუსის მაძიებლების რიცხვმა, სტატისტიკით 259%-ით არის გაზრდილი საქართველოს მოქალაქეების ჩამოსვლა საფრანგეთში და ტოვლის სტატუსის მოთხოვნა. იმატა და იმდენი არასწორი ტყუილი ინფორმაცია, დოსიეა, უბრალოდ, რომ საქართველოს მოქალაქეების საქმე ძალიან დაჩქარებული წესით განიხილება. და ხშირ შემთხვევაში მოდის უარი. როგორც წეგან თქვი, დაახლოებით 93%-ს მოდის უარი და სამწუხაროდ ხდება ისეთი შემთხვევებიც, როცა მეც ვაღიარებ, რომ ადამიანს ნამდვილად საფრთხე მუქრებოდა ვთქვათ ქვეყანაში და საფრანგეთმა მაინც არ მიანიჭა ტოვლის სტატუსი, იმიტომ რომ იმდენად ბევრი დოსიეა ტყუილი და მცდარი დოსიე, რომ ესე ვთქვათ რეპუტაცია გვაქვს გაფუჭებული ამ მხრივ. არ ვიცი რამდენად სწორად გესმით, რასაც ვამბობ. ყველაფერი სიმართლე მეწერა, ბავშვების პასპორტები, ძალიან ბევრი კითხვა, ყველაფერს ვიცდები, რომ გავცეპასუხე. სალომე, უშუალოდ სტატუსის მიღების შემდეგ, რომ აგვიხსნათ სიტუაცია. რა ხდება, რით უზრუნველყოფს საფრანგეთის მთავრობა? ამას ყველაფერს კარგად დაგაკვალიანებთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა. სალომე, უშუალო სტატუსის მიღების შემდეგ, რომ აგვიხსნათ სიტუაცია, რა ხდება, რითი უზრუნველყოფს საფრანგეთის მთავრობა. ანუ ეს არის ზუსტად ჩემი ვიდეო ჩართვის მესამე ნაწილი ინტეგრაციის თემას რო შევეხოთ. კონკრეტულად რა ხდება? ანუ ადამიანმა აიღო საბუთი, შემას უნდა გაეგზავნოს ოფისგან
მოწვევა ოფისში დაგიბარებენ, გაგესაუბრებიან, შემოწმებენ თქვენი ფრანგულის ენის ცოდნის დონეს, ტესტირება. ის ადამიანები, რომლებიც ამ ტესტირებას ვერ გადალახავენ, არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ ამ ადამიანებისათვის საფრანგეთი აფინანსებს ფრანგული ენის კურსები. ფრანგული ენის კურსები ანუ რამდენ საათიან კურსს დაგინიშნავენ 100 საათიანს, 200 საათიანს, 40 საათიანს დამოკიდებული თქვენი ტესტების საგებზე. ანუ ეს არის პირველი ნაწილი, ანუ ფრანგული ენის კურსები, ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე არის დაგიბარებენ სავალდებულო ტრენინგებზე, ეს არის 4 დღიანი სავალდებულო ტრენინგი. ამ 4 დღის განმავლობაში ოფის წარმომადგენლები თქვენთან გიხსნიან საფრანგეთის ღირებულებებს, პრინციპებს, საფრანგეთის ყველაზე მნიშვნელოვან კანონებს, მარტივიანით რომ ვთქვათ, კულტურას, ასევე ამ 4 დღის განმავლობაში ისინი გესაუბრებიან თქვენ უფლებებზე. ანუ იქიდან იმ მომენტიდან, როდესაც თქვენ უკვე საფრანგეთში ცხოვრების უფლება გაქვთ, თქვენ გაქვთ ზუსტად იგივე უფლებები, როგორც ნებისმიერ ფრანგს, გარდა ხმის მიცემის უფლებისა, რომელიც არ გექნებათ, თუ არ გექნებათ საფრანგეთის მოქალაქეობა და გარდა ასევე არსებობს რაღაც პროფესიები, რაღაც კონკრეტული პროფესიები, რომელიც არ შეგიძლიათ რომ აირჩიოთ, თუ არ გაქვთ საფრანგეთის მოქალაქეობა, მაგალითად პოლიციაში ვერ იმუშავებთ და ასე შემდეგ. ანუ ზოგადად ზუსტად იგივე უფლებები გაქვთ, რაც ნებისმიერ ფრანგს. იმიდან, როდესაც საფრანგეთში ცხოვრების უფლება გაქვთ. ამ უფლებებთან დაკავშირებით ყველაფერს დაგიხსნიან, როგორც უკვე გითხარით, 4 დღიანი ტრენინგების განმავლობაში. ასევე დაგეხმარებიან იმით, რომ ენის შესწავლის შემდეგ Pôle emploi, ალბათ იცით ხო? Pôle emploi არის ესეთი სტრუქტურა, რომელიც სამსახურის მოძიებაში, პროფესიულ წინსვლაში გეხმარებათ. იქ დარეგისტრირდებით, Pôle emploi დაგიბარებთ შეხვედრებზე, დაგეხმარებიან CV-ს ფრანგულად CV გაკეთებაში, სამოტივაციო დაწერაში, მოგეხმარებიან თუ არ გაქვთ რაიმე პროფესია, ახალი პროფესიის შეძენაში, ჩაგწერენ, დაგეხმარებიან რომ ჩაეწეროთ ფრანგულად formation-ს რომ ეძახიან, ფორმაციას ეძახიან ქართველები, ანუ ახალი პროფესიის შემსწავლელ კურსებზე, ამ ყველაფერს ხშირ შემთხვევაში აფინანსებს საფრანგეთი. ამ კურსების გავლის პროცესში ძალიან ხშირად თქვენ ანაზღაურებაც კი გაქვთ ყოველთვიურად. ასევე გეხმარებიან იმაში, რომ დაგარეგისტრირებენ სოციალური სახლის, საცხოვრებლის, უკაცრავად სოციალური საცხოვრებლის ქონისათვის დარეგისტრირდებით, ეს რეგისტრაცია ხდება მერიაში. ამაზე ცალკე ვიდეო გავაკეთოთ ერთხელ თუ იქნება თქვენგან დაინტერესება, სადაც უფრო კონკრეტულად დაგეხსნით ყველა პროცესი იმ ადამიანებისთვის, ვინც უკვე აიღო საბუთი. და დაგეხმარებიან ანუ იმაში, რომ დეთ საცხოვრებელი, მაგრამ ვიმეორებ გააჩნია რეგიონს, გააჩნია დეპარტამენტს, საფრანგეთის, მაგალითად პარიზის რეგიონში დაახლოებით 5-7 წელი უწევთ ადამიანებს დალოდება იმისთვის, რომ აიღონ სოციალური საცხოვრებელი ქართი. ეს სტატისტიკისთვის 93 დეპარტამენტში მაგალითად წელია, სტატისტიკურად პარიზის რეგიონში სან-დენის დეპარტამენტში 8 წელი ელოდებიან ადამიანები იმას, რომ ქონდეთ სოციალური საცხოვრებელი. სოციალური საცხოვრებელი ვინც არის, ეს არის საცხოვრებელი, რომელიც ფაქტობრივად თანადაფინანსებულია სახელმწიფოს, რომელთა აშენება თანადაფინანსებულია სახელმწიფოს მხრიდან და შესაბამისად გადასახადი ქირა არის ბევრად უფრო დაბალი, ვიდრე კერძოდ როცა ვქირაობთ სახლს. და კიდე ძალიან ბევრი რაღაცაა და ამიტომ მგონი ცალკე ვიდეო გავხსნილ ამასთან დაკავშირებით ჯობია. და სოციალის ცუდი განწყობის გამო სრულიად უსამართლოდ დამბლოკა ოფმა და დაირღვა ჩემი უფლებები ოფისში, რანდევუ არ დამინიშნეს, ამ შემთხვევაში რა ვქნა? ამ შემთხვევაში რა უნდა ქნათ და მე ვქცევ თქვენ კოორდინატებს, ხავე რომ არ ვიცი, შემიძლია გავაზიარო, რომ დავწერ ამას, თუ არ შემიძლია რომ გავაზიარო, არ ვიცი. მოგწერთ მე თქვენ ტელეფონის ნომერს და კოორდინატებს ძალიან მაგალითად, რომელიც რომელსაც შეიძლება რომ დაგეხმაროთ, დაგაკვალიანოთ, უფასო იურიდიული კონსულტაცია შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, უჩინოთ და იმედი მაქვს, რომ მოიგებთ პროცესს. უსამართლობა, რა თქმა უნდა, ყველგან ხდება. და თუ ეს ასეა, ამის აღმოფხვრისათვის მე დაგეხმარებით, დაგაკვალიანებთ ყოველ შემთხვევაში.
საბუთის მოცემაზე რომ საუბრობენ მართალია, ანუ ვინც ველოდებით პრეფექტიდან. გავრცელდა ესეთი ინფორმაცია, რომ ხო, სწორი კარგი კითხვაა, გავრცელდა ესეთი ინფორმაცია, რომ ნებისმიერ უსაბუთო ადამიანს საფრანგეთი დაურიგებს საბუთებს ამ კორონადან გამომდინარე, კორონას რთული სიტუაციიდან გამომდინარე. ამის შესახებ ნამდვილად პოლიტიკოსების ნაწილს ჰქონდა დადებითი განწყობა და ნამდვილად პოლიტიკოს ნაწილი თვლიდა რომ უნდა არისო ანუ უნდა მიმეცათ საბუთები უსაბუთოდ ცხოვრები მიგრანტებისათვის, საფრანგეთში მცხოვრები მიგრანტებისათვის, მაგრამ ეს არ არის ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით ნამდვილად ანუ არ არის ეს ოფიციალური ინფორმაცია არ არის. მსჯელობა ნამდვილად იყო, მაგრამ ოფიციალური არ არის ეს ინფორმაცია. ვიღაცები პოლიტიკოსები მსჯელობენ, მიიჩნევენ რომ კარგი იქნება რომ ესე, მაგრამ ეს არის მხოლოდ მსჯელობის ეტაპზე ეს ყველაფერი. არ არის ოფიციალური ეს ინფორმაცია. ხელმეორედ ჩაბარებაზე რას გვეტყვით? გთხოვთ მიპასუხოთ, მყავს ავადმყოფი მეუღლე. პირველ რიგში მართლა გულით გისურვებთ თქვენი მეუღლე აუცილებლად კარგად იქნება, დარწმუნებული ვარ და ყველაფერი კარგად იყოს თქვენსკენ, ძალიან მინდა. რაც შეეხება ხელმეორედ ჩაბარებას, დავფიქრდეთ, ანუ ჩამოვედი უკვე საფრანგეთში, ვთხოვე საფრანგეთს რომ მომანჯელი სტატუსი საფრანგეთმა მითხრა რომ არა სალომე, შენ არ გაქვს ლეგიტიმური მიზეზი იმისა რომ კონდეს საფრანგეთში ტოლველი სტატუსი და დაუბრუნდი საქართველოში. ვაი? უკაცრავად. მე დავბრუნდი საქართველოში და ეხლა ხელმეორედ რო ჩამოვალ და იგივე მიზეზით მოვთხოვ საფრანგეთს ტოლველი სტატუსს, რა თქმა უნდა, ძალიან დაჩქარებული წესით განიხილავენ ჩემს საქმეს. თუ ჩემი მოთხოვნა არ არის განსხვავებული პირველი მოთხოვნისგან, რა თქმა უნდა, იქნება ავტომატური პასუხი. თუ ვერ შევძლებ რომ დავამტკიცო რომ რაიმე ნამდვილად საფრთხე მემუქრება ამ ვიდეოს თავიდან და ის ტერმინების გაგება ძალიან დაგეხმარებათ მართლა. რა თქმა უნდა, ხო, ანუ ნაკლები შანსია რომ საფრანგეთმა ტოლველი სტატუსი მიენიჭოს ადამიანს, რომელსაც უკვე ერთხელ უარი ეთქვა. ჩაბარებაზე. რამე კითხვა ხო არ გამომჩა? ძალიან მნიშვნელოვანი კომენტარი მომწერეს ახლა პირადში და მთხოვეს რომ მეთქვა რომ ძალიან ძვირი და ძალიან რთულია ვინმეს შენახვა, ვინმეს გამოყვება. ამ პროცედურების მანძილზე, ანუ როგორც გითხარით, ეს პროცესი ჩამოსვლიდან ტოლველი სტატუსის აღებამდე, ანუ პასუხამდე, აღებამდე ან არ აღებამდე, ყოველ შემთხვევაში პასუხამდე, შეიძლება 1 წელიც იყოს. ამ 1 წლის განმავლობაში ვიღაცამ რომ რა თქმა უნდა შეგვინახოს, გამოგუყვებოს, შეგვიფარო, რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთული და ნამდვილად მადლობა არ ვიტყვი ვინ მომწერა პირადში, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა რომ შემახსენეთ რომ ამაზე გამესვა ხაზი. ძალიან მნიშვნელოვანია, მართლა ძალიან ვიღაცამ შეგვიფაროს, გვაცხოვროს, გვაჭამოს თვეების განმავლობაში საფრანგეთში, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძვირია საფრანგეთში ცხოვრება. აი, უბრალოდ წარმოდგენა რომ მათ თვის ვამბობ, ვისაც არ აქვს წარმოდგენა, პარიზის რეგიონში არ ვიცი, აი 9 კვადრატულიანი ბინა, 9 კვადრატულიანი ეხლა რასაც ხედავთ თქვენ ჩემს გარშემო, ზუსტად ეს ტერიტორია, ხო? 9 კვადრატული ბინის ქირაობა, ბილის კი არა, პატარა ოთახის ქირაობა დაახლოებით 500 евро ჩდება ყოველთვიურად. აი, საშინელი ფასებია, მართლა ძალიან ძვირი ქვეყანა. ასე რომ ამასაც გადახედეთ, სანამ გადაწყვეტთ აქ ჩამოსვლას, აი ფასებს რომ წარმოდგენა გქონდეთ, დაახლოებით იცოდეთ რა თანხა უნდა გქონდეთ, როცა ჩამოხვალთ და ასე შემდეგ. და ამიტომ ნუ წამოვლენ ნურავის ინზე ეს მთხოვეს რომ გამეჟღერებინა და ნამდვილად სხვის იმედად წამოსვლა მეც მგონია რომ არ არის სწორი. ზაზა, გეხვეწებით ამიგდე რამე შეკითხვა თუ არის და გამომრჩა. გამარჯობა, სტოპზე რა ხდება, ვისაც დაწერილი აქვს, დაელოდეთ პასუხს სტოპის. პასუხი უნდა მოვიდეს წესით აუცილებლად. ხო, რამდენიმე შემთხვევა მქონდა, რამდენიმე დღის წინ მოუვიდა სხვათა შორის პასუხი სტოპთან დაკავშირებით და ბიზნეს გეგმასთან დაკავშირებით, რომ პასუხები მოვა. თუ აზული არ დაიკეტა, როდის გაიხსნება პრეფექტურები, თუ გაქვთ ეგ ინფორმაცია, მადლობა ყურადღებისთვის. ანი აზულის დაკეტვა რას ნიშნავს, ვერ ვიგებ, ანუ აზულის დაკეტვა შეგიძლიათ რომ ამიხსნათ რას ნიშნავს, ამიტომ რომ
აზულის დაკეტვა რა სიჩავთარებს, ანუ ტოლვილი სტატუსის მოთხოვნა აღარ შეეძლებათ ადამიანებს თქვენი აზრით ამას ეძახით თუ რას ნიშნავს დაკეტვა კარგად ვერ ვიგებ და ბოდიში რომ ვერ ვიგებ, მაგრამ მართლა ვერ ვიგებ. ტურები როდის გაიხსნება ამას რაც შეეხება 11 მაისიდან ნელ-ნელა უნდა გაიხსნას წესით, მაგრამ ყველაფერი დამდებულია ისევ სამინისტროს გადაწყვეტილებაზე. ველოდებ პრემიერ-მინისტრის და შინაგან საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებას და მხოლოდ მას შემდეგ გვეცოდინება ზუსტი თარიღები. მაგრამ წესით დღევანდელი ინფორმაციით 11 მაისიდან ნელ-ნელა უკვე უნდა გაიხსნას პრეფექტურები. თუ შეიძლება მოგწეროთ, მომწერეთ პირადში, არ არის არანაირი პრობლემა. სალომე, როდის იხსნება საიმიგრაციო სამსახური და როდის აღდგება თავშესაფრის მოთხოვნის შესაძლებლობა? სოფიამ მომწერა. სოფია, როგორც გითხარით 11 მაისს უნდა აღდგეს უკვე სტრუქტურები, მაგრამ ჯერჯერობით ყველაფერი დავკილია და ველოდებით შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებას და პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებას. მალადზე გვესაუბრეთ მალადის სტატუსი, ვინც არის ეს არის როდესაც ჩამოდიან საფრანგეთში და საფრანგეთს თხოვენ საფრანგეთში ცხოვრების და მკურნალობის უფლებას, იმიტომ რომ აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. მოკლედ გეტყვით ამაზე, მოდი ცალკე ვიდეო გავაკეთოთ, იმიტომ რომ ძალიან ვრცელი თემაა. თუ მე დამტკიცებ, რომ ჩემ ქვეყანაში ის დაავადება, რომელიც არ იკურნება და სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ეს მიმკურნალონ, ამ შემთხვევაში საფრანგეთი ანიჭებს ავად ყოფადებს უფლებას, რომ საფრანგეთში ცხოვრონ და იმკურნალონ. მოკლედ ეს არის. და სხვა უფრო დეტალები ზაალ სხვა ვიდეოში გავიაროთ და სიმართლე რო გითხრათ, 100% კომპეტენტური არ ვარ მალადის სტატუსს შეეხება და ამიტომ სტატუსთან დაკავშირებით და მგონი კარგი იქნება ზაზამ გააკეთოს ერთი ვიდეო, სადაც ყველა თქვენ კითხვას გასცემს პასუხს. და ჩვენც გავაკეთოთ კიდე სხვა ვიდეოები თუ თვით რომ საინტერესოა. ხელმეორედ ჩაბარას გეტყვით უკვე გიპასუხეთ, საბუთებს თუ მისცემენ 1 წელია ბავშვებით ელოდებიან. ვერ გავიგე შეკითხვა ელზა, ქალბატონო ელზა აბესაძე ვერ მივხვდი. საბუთებს თუ მისცემენ 1 წელია ბავშვებით ელოდებიან, ვერ გავიგე. შეიძლება სპეცრეისით რომ გაგვიშვას საფრანგეთმა, საფრანგეთი ვერ გაგიშვებთ სპეცრეისით, ეს არ აქვს იმის ფული ბატონო არიქ. ესე ყველა ქვეყნიდან ჩამოსული ადამიანების სტრესით თავის აბრუნოს. ამიტომ ბილეთის ფულის გადახდა თავად მოგიწევთ და საელჩოს შეგიძლიათ შეეხმევან ამ თემასთან დაკავშირებით. საელჩოს კოორდინატორებსაც დავდებ ისე, ვინ იქნება, უყურეს ასჯერ, მაგრამ კოორდინატორებს ჯგუფში დაურეკეთ და ყველაფერზე დაგაკვალიანებენ, მაგრამ საფრანგეთს რა თქმა უნდა არ შეიძლება რომ სპეციალისტები დანიშნოს საქართველოს მოქალაქეებისთვის ლოგიკურად, რა თქმა უნდა, არა. ვინც სამი თვით არის და ვერასწრებს წასვლას, ასეთ შემთხვევაში რა ხდება საზღვარზე? ძალიან კარგი შეკითვა. არაფერი არ ხდება, ხატია, ელკანაშვილ ხატიას ვპასუხობ. არ შეგექმნებათ პრობლემა. თუ თქვენ ეს სამი თვის ვადა გაგივიდათ 16 მარტიდან, შემდეგ პრობლემა არ შეგექმნებათ, როცა დაბრუნდებით, როცა შეძლებთ დაბრუნდებით და არანაირი ჯარიმა, არანაირი პრობლემა არ შეგექმნებათ, იმიტომ რომ თქვენ საფრანგეთში ბრალებში გაიჭედეთ, აი ამ შექმნილი ვირუსისგან შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, ამიტომ არანაირი პრობლემა და დაბრკოლება არ გექნებათ. მიმეორებ, თუ თქვენი თქვენი სამთვიანი ვადა, სამი თვით ანუ ტურისტისთვის ვადა, ხო, სამთვიანი ამოიწურა 16 მარტის მერე. ანუ იმიტომ რომ იქამდე ხო გახსნილი იყო გზები და შეგვეძლო ხო უკან დაბრუნება, მაგრამ მე ან თქვა 18-ში თუ მიდიოდეთ საქართველოში, თქვა ან რაღაცა ხო ხვდებით, გადაცდა 16 მარტს, ამ შემთხვევაში პრობლემა არ გექნებათ. მოგესალმებით, ქალაქ ანჟედან გვაინტერესებს პრეფექტურა, ღია თუ არის რანდევუ გვაქვს ხვალ მისამართის შეცვლასთან დაკავშირებით. გიორგი და იოანე. სიდონია, ნიკოლოზი, გიორგი და იოანე მწერს. უნდა შეხვიდეთ თქვენი პრეფექტურის საიტზე და შეამოწმოთ საიტზე აუცილებლად დევს ხოლმე ეს ინფორმაცია, ღია არის თუ არა პრეფექტურა. უკაცრავად, მე არ გამომჩეს. რამდენად სარწმუნო ინფორმაცია მადლობა. ეს ამაზე უკვე როგორც გითხარით, არ არის ეს ინფორმაცია სარწმუნო, უბრალოდ მსჯელობა მიდის, მაგრამ ეს ინფორმაცია ანასტასია ბედოშვილს პასუხობ არ არის ოფიციალური. ვინც ოფის პასუხს ელოდება, მაგასთან დაკავშირებით თუ იცით რამე, ოფის პასუხს
უნდა დავწვათ მოგივათ off-brand-ან პასუხი უნდა დაელოდოთ ჯერჯერობით ყოფილი დაბლოკილია გამარჯობა სალომე მაინტერესებს წესიუთი რომ მუშაობ სესიუთი რომ მუშაობ 7 თვეა საბუთის გარეშე როგორ შეიძლება საბუთის აღება მაინტერესებს სესიურას ნიშნავს ვერ მივხვდი კარგად ქართველები ემიგრანტები მეკითხებიან გამარჯობა სალომე მაინტერესებს ვერ მივხვდი კარგად შეკითხვას და თავიდან რომ მომწეროთ თუ შეიძლება რამდენად გაქვთ ინფორმაცია ამ შეზღუდების დროს თუ მიმდინარეობს მალადის საქმების განხილვა ჯერჯერობით ყველაფერი დაბლოკილია სამწუხაროდ აი ახლა სიმართლე რო გითხრათ თებერვლის მერე რაც მარტის შუა რიცხვების მერე ყველაფერი დაბლოკილია მართლა ყველაფერი დაბლოკილია და ძალიან დააგვიანდება ამ პასუხებს თუნდაც ეს უნდა იცოდეთ პასუხებს ძალიან დააგვიანდება სამწუხაროდ იმიტომ რომ დაბლოკილია ფიზიკურად ვერ მიდიან ლუკა სალო შენ ხარ ძალიან მაგარი გოგო და ძალიან დიდი მათერადი გულებიც გამომიგზავნა ლუკა დატოვე ქვეყანას როდის გასდისვა და თუ პირველი ინსტანციაზე დატოვე ქვეყანას როდის გასდისვა და თუ პირველ ინსტანციაზე წაგებული გვაქვს ანასტასია კარგად რო ვერ გავიგე შეკითხვა დატოვე ქვეყანას ვადა კარგად ვერ მივხვდი ბოდიში შეკითხვას სალომე შეიძლება პირადში მოგწეროთ მადონა მოწერეთ პირადში საბუთებთან დაკავშირებით თუ არის ახალი რამე უსაბუთოებს რა ბედი გველის სამწუხაროდ არა რაიმე რამ სიახლე ახალი არაფერი არ მაქვს ისეთი რომ გაცნობოთ სტოპის პროგრამაზე ხომ არ გაქვთ ინფორმაცია როდის აღდგება მაკა სტოპის პროგრამა უნდა აღდგეს წესით ზაფხულში ჩემი ინფორმაციით თუმცა ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს 11 მაისიდან ნელ-ნელა უკვე ყველა სტრუქტურა სავარაუდოდ აღდგება დამოკიდებულია ვიმეორებ შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებაზე ეს ყველა იმე თამოს ხარით თუ ნუ მეგუტებაო თამო იცით რა არის გოგიჩა მე მგონია რომ თუ გებუტებათ აქვს თამოს მიზეზი ამიტომ საერთოდ არ ვიცი ვინ არის ამ გოგიჩა ან თამო მაგრამ უნდა მიწეროთ და უთხრათ რომ აგიხსნათ რა ეწყინა და უნდა შერიგდეთ მე მაგრამ თუ გებუტებათ მიზეზი ექნება ბიზნეს გეგმა თუ აღდგება ბიზნეს სავარაუდოდ აღდგება ეს ყველაფერი უბრალოდ ეხლა ყველაფერი დაბლოკილია ოჯახის გაერთიანებაზე თქვით რამე მაგალითად როცა მშობელს აქვს საბუთი და შვილების გაერთიანება უნდა ერთი არის სრულწლოვანი ერთი არასრულწლოვანი ბავშვისთვის მე გიწესით პრობლემა არ იქნება ოჯახის გაერთიანებაზე კონტროლული სტატუსი გაქვთ თუ არა მაგაზეც არის დამოკიდებული სიმადს დაეკონტაქტეთ აი ამ ძალიან მაგარ ასოციაციას რომელ ქალაქში ხართ მე კი გააჩნია ძალიან ბევრი კარგი ასოციაცია მუშაობს ოჯახის გაერთიანებასთან დაკავშირებით და დაგეხმარებიან აბსოლუტურად უსასყიდლოდ და უფასოდ რომ დაგაკვალიანო მაგრამ თუ გაქვთ კონტროლული სტატუსი თქვენი არასრულწლოვანი შვილის მოყვანაზე მაინც არანაირი პრობლემა წესით არ უნდა იყოს მაგრამ იგი რაც მთავარია უნდა გქონდეთ აუცილებლად სახლი ხო აი ამაზე მინდოდა რომ ყურადღება გამემახვილებინა თუ არ გაქვთ თავშესაფარი და თავად თქვენ არ გულისხმობთ კონკრეტულად ზოგადად ვამბობ თუ თქვენ თავად არ გაქვთ თავშესაფარი სადმე დროებით თავშესაფარში ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გამორიცხულია უნდა გქონდეთ აუცილებლად სახლი უნდა გქონდეთ სამსახური ხელფასი იმისთვის რომ მარტივად მოხდეს ეს პროცესი გამარჯობა შეგულებზე თქვით რამდენიმე სიტყვა 11 მაისის შემდეგ რა პრივილეგიები გვექნება ალბათ კორონასთან დაკავშირებით დამისვით ხო ჯუკა გონგაძეს მიმართავ ეს შეკითხვა 11 მაისის შემდეგ რა პრივილეგიები გვექნება მე მგონი უბრალოდ შეგვეძლება სამსახურში წასვლა გადაადგილება სიმართლე რო გითხრათ ტელევიზორისთვის არ მიყურებია იმდენად შევწუხდი ამ კორონას ისტორიებით არ ვარ კომპეტენტური არ ვიცი რა გველის 11 მაისის მე ნიკა გოგია გაგვიკეთეთ ამასთან დაკავშირებით ვიდეოს და გაგვაცნობს მე ჩვენ ჯგუფიდან ვიგებ ხოლმე სიახლეებს ტელევიზორს არ ვიყურებ არ ვიცი საბუთებთან დაკავშირებით რაიმე არის ახალი უსაბუთოებს რა ბედი გველის ამაზე უკვე გაგეცით პასუხი რამდენად სიმართლეა ყველა თავშესაფრის მქონე პირს აძლევენ 2 წლიან საბუთრაობის და ცხოვრების არ არის ეს ინფორმაცია ოფიციალური კიდე ძალიან ბევრი შეკითხვა მოდის მაგრამ რაღაც თითქოს დედასავით
უკაცრავად ინტერნეტის გავასწორი, ხა გესმარა ჩემი. ინტერნეტი გავასწორო, მგონი. ზაზა, ისმის ჩემი ხმა? მგონი კაი. გამარჯობა, სალომე, არ ვიცი ისმის, რა ვინმე რომ დამიდასტუროთ დღეს თუ არა ჩემი ხმა, გავასწორე ინტერნეტი, მაგრამ არ ვიცი თუ გასწორ. ზაზა, თუ მიყურებ რომ დამიდასტურო, გესმით თუ არა ჩემი ხმა? ყველა დრო არ ვილაპარაკო. გამარჯობა სალომე, თუ შეგიძლიათ ონლაინ კურსებზე რა ხდება, იქნება ახალი ჯგუფები და მასწავლებლების შესახებაც რომ გითხრათ, მადლობა, არათემატურია, მაგრამ დრო თუ დაგვრჩათ, იქნებ გითხრათ, ძალიან კარგი შეკითხვა, პირიქით და თემატურია. ფრანგული ენის კურსებს გთავაზობთ ჩვენი ასოციაცია ქართველები საფრანგეთში. ეს ენის კურსები, ფრანგული ენის კურსები არის Facebook-ის ვიდეოზარით. ყავს რამდენიმე მასწავლებელი და ჯგუფი, სხვათა შორის. სწავლება არის საერთოდ ეს პროგრამა ასოციაციამ გავუკეთეთ ამ პროგრამას ორგანიზება ზაზა ფუტკარაძის ინიციატივით, რომელმაც ერთხელ დამილეკა და მithra რომ საომე რაღაც უნდა მოვიფიქროთ, ძალიან ბევრი ქართველია, რომელიც ვერ ახერხებს ფრანგულის სწავლას, მათი გამორიცხულია თუ არ ისწავლიან ფრანგულს და რაღაც სოციალური პროექტი უნდა გავაკეთოთ და გავაკეთეთ ესეთი პროგრამა, თავიდან არ გვიგონა რომ ესე კარგად იმუშავებდა და დღეს უკვე ძალიან მაგარი და ძალიან წარმატებული მოსწავლეები გვყავს, რომლებმაც კარგად ისწავლეს ფრანგული ამასობაში. ახალ ჯგუფებს გავაკეთებ აუცილებლად კიდევ. გავაკეთებ თავისუფლად ახალ ჯგუფებს. ჯგუფების პროგრამა არის 6 თვიანი. კვირაში 2-ჯერ თითო საათი, ვიდეოზარით, კეთდება Facebook-ში ჯგუფი, სადაც ჯგუფები 3 მოსწავლიანი, 2 მოსწავლიანი, ინდივიდუალური ჯგუფებით შეგვიძლია გავაკეთოთ. მასწავლებლები რომ ბელას მიღებული აქვს განათლება საფრანგეთში, ზოგი ცხოვრობს საფრანგეთში, ზოგი ცხოვრობს საქართველოში, ან არიან პროფესიით ფრანგულის პედაგოგები და დანარჩენი ნებისმიერი შეკითხვის ქონის შემთხვევაში მიგულეთ თქვენს გვერდით მომართეთ. დღეს უბრალოდ ქართული დიპლომატია შეფერხებულია, რაც შევარდნაძის დროს არ იყო და ახლა ვინ არიან დიპლომატები კაცმარცის, ახალი თაობის იმედი არ არსებობს, ამჟამად ალბათ მედროვეები გამამბავს, დონის ეფექტურები ხომ არ იცით როდის იღება. ამაზე უკვე ვისაუბრე. გამარჯობა სალომე, საფრანგეთში ვიყავ 1 წელი, ორივე ინსტანციიდან უარი მომივიდა, დატოვა ქვეყანა არ მქონდა. რასაც ვსაუბრობდი ვიდეოს პირველ ნაწილში, ფაქტობრივად კომენტარებითაც მტკიცდება 93% მოსდის უარი. მე ამით არაფრით არ ვამბობ იმას, რომ არ უნდა ჩამოხვიდეთ საფრანგეთში, ან პირიქით უნდა ჩამოხვიდეთ. მე უბრალოდ გავწვით ინფორმაციას. სტატისტიკურად უამრავ ადამიანს მოსდის უარი. ეს უნდა ყველა მიცოდეს და აგერ აი უამრავი ამის დამამტკიცებელი კომენტარი გვაქვს. ორივე ინსტანციიდან უარი მომივიდა, დატოვა ქვეყანა არ მქონდა მოვლი, ისე წამოვედი ბელგიაში. საფრანგეთი მთხოვს ბელგიამ რომ დააბრუნოს საფრანგეთში, რა პროცედურები მელის, ან არის ვარიანტი ატოს საფრანგეთმა. თუ ორივე ინსტანცია ხაროთ ამის შანსი, ნონა არსებობს, მაგრამ თქვენი შეშინება არ მინდა, მე მართლა ძალიან მინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს თქვენთვის, მაგრამ შანსი იმის რომ დაგადეპორტოთ, რა თქმა უნდა, არსებობს. მე არ ვიცი ესე მოხდება თუ არა, დასწრებით ვერ ვამბობ და იმედია რომ ვწდები, მაგრამ შანსი ნამდვილად არსებობს იმის თუ უკვე ორივე ინსტანციიდან უარი გაქვთ მოსული, რა თქმა უნდა, შანსი ამისა არსებობს. რომ დატოვა ქვეყანა მიიღოთ.
გამარჯობა 11 თვეა საფრანგეთში ვარ და ქუჩაში ვცხოვრობ და პროცესშია ჩემი საქმე. სარმაძლევენ ვის მივმართო? ქუჩაში ვცხოვრობ და პროცესშია ჩემი საქმე. სახლს არმაძლევენ ვის მივმართო სახლის თაობაზე 115-ით ვრეკავ და სოციალსაც ვეუბნები, მაგრამ არ აქვს არაფერს აზრი. მადლობა თქვენი კომენტარისთვის. ვიცი რომ ესე ამაზე პირველ ნაწილშიც ვისაუბრე. რეალურად ძალიან ბევრი ადამიანია ლუკა ქუჩაში. ყოველდღიურად თუ არა კვირაში 4-ჯერ, 5-ჯერ მაინც მწერენ რომ ვარ ქუჩაში, ბავშვებით, თოთო ბავშვებით, ხან ურსულები და 115-ით არ აძლევთ არანაირ თავშესაფარს, იმიტომ რომ ფაქტობრივად 115-შიც გადაწვირთულია ძალიან, ძალიან, ძალიან გადაწვირთულია ადგილები. არ არის ფიზიკურად ადგილები. ვის მიმართო სახლის თაობაზე? არ ვიცი რა უნდა გირჩიოთ. ერთხელ უნდა გავაკეთო ვიდეო, სადაც აი ამ ყველაფერზე კარგად ვილაპარაკებ და ჩამოვიწერთ იმ ასოციაციებს, იმ სტრუქტურებს, რომლებიც შეიძლება დაგეხმაროთ. თქვენ შემთხვევაში ვინაიდან საბუთი არ გაქვთ, 115 არის ერთადერთი გამოსავალი. 115 ასევე ეხლა ვფიქრობ, არ ვიცი, ქალაქში იყოს ასოციაციები, რომლებმაც შეძლონ თქვენი დახმარება. მართლა არ ვიცი რა გირჩიოთ. აი ლუკა, გულწრფელად ძალიან განვიცდი. როცა მწერენ რომ სალომე ქუჩაში ვარ და რა ვქნა სად დავიკო. ერთადერთი არის 115, სადაც უნდა დარეკოთ. დარეკოთ. ხო, ესეთი რაღაც მინდოდა. დილის 5 საათზე ახლა ვესაუბრე ერთ-ერთ ჩემ მეგობარს, რომელმაც მითხრა რომ 115-ში რეკავდა ხოლმე დილის 5 საათზე და დილის 5 საათზე თუ დარეკავდა, მაშინ აძლევდნენ ადგილს დასაძინებლად, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი მოთხოვნაა და დილის 5 საათზე ცადეთ, არ ვიცი იქნება დაგიმართლოთ. ლუკა, მართლა ვწუხარო ესეთი სიტუაცია. ზუსტად ესეთი სიტუაციების თავიდან ასაცილებლად გავაკეთეთ ეს ვიდეო. უბრალოდ რომ გაგაცნოთ ინფორმაცია, ვისაც საფრანგეთში წამოსვლა გინდათ. წამოხვალ თუ არ წამოხვალ, თქვენი გადასაწყვეტია. ეს ვიდეო ასხურება იმ გადაგაფიქრებით წამოსვლა ამ პირიქით მოგანდობთ საფრანგეთში წამოსვლა. მეულოდ მინდა რომ ინფორმაცია მოგაწოდოთ და იმ დაბრკოლებების შესახებ გითხრათ, რომელიც არსებობს და შემდეგ უკვე გადაწყვეტილება თქვენი საღებია. მადლობა სალომე, გასაგებად ახსენი, მართლა იმდენი სიცრუე იწერება, რომ ვეღარ გაუგიათ რა არის სიმართლე და რა არის ტყუილი, მაგრამ თუ როგორც შენ აღნიშნე, ამოწმებენ საქართველოში, რატომ არ გადაამოწმეს ჩემი საქმე? შორენა ვიმეორებ, რომ იმდენად ბევრი ტყუილი დოსიეა, რომ ქართველების საქმე დაჩქარებულად განიხილება და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე უარი. ოჯახის გაერთიანებაზე თქვით რამე, მაგალითად, როცა მშობელს აქვს საბუთი, ამაზე უკვე ვისაუბრე. გამარჯობა, ნაციონალობაზე რა საბუთი გჭირდება? ალბათ საფრანგეთის მოქალაქეობის აღებას გულისხმობთ. ამაზე ცალკე ვიდეო გავაკეთოთ ერთხელ თუ გინდათ. ბევრი საბუთია ძალიან საჭირო. მე რო ეხლა საფრანგეთის მოქალაქეობაზე რა საბუთებია საჭირო, იმ საბუთების ჭრა დავიწყო, აუცილებლად 2 კვირა მაინც დაგჭირდება ალბათ იმდენი საბუთია. და ამაზე ცალკე ვიდეო გავაკეთოთ თუ გაინტერესებთ. სადაც საიტზე შეგიძლიათ შეხვიდეთ, Google-ში შეწერეთ და ამოგიგდებთ სიას იმ საბუთებისა, რომელიც იხდებათ. 1 საათია და 20 წუთია, რაც უკვე ეთერში ვართ და მე მგონი და დაგემშვიდობოთ ნელ-ნელა, თორე ძალიან დიდი ხანი გაგვიგრძელდა. გამარჯობა სალომე, თუ შეგიძლიათ ონლაინ კურსებზე რა ხდება? ანუ ამაზე ვერიკო უკვე გითხარით, რომ სიამოვნებით გავაკეთებთ ახალ ჯგუფებს ფრანგული ენის კურსებს. გილოცავთ დაბადების დღეს ანასტასია, უღრმესი იმდენი დადებითი შეტყობინება მივიღე თქვენგან, რომ მართლა ავივსე, რასაც ქვია, კარგი ენერგიებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ბევრს გვაინტერესებს, რამდენი შესაძლებელია კარანტინის შემდეგ მოგცემ დროებითი მუშაობის უფლებით. ამაზე უკვე ვისაუბრე, რომ სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ არის ოფიციალური. მე მგონი ყველა ვერ გავეცი პასუხი. ზაზა, შენი აზრი თუ მნიშვნელოვანი კითხვები, რომელსაც არ გავეცუხი, გამომიგზავნო შეკითხვები, რომ ყველაფერს გავცე პასუხი. კითხვა მოვიდა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანიც არ მიპასუხია და ამ თემით დავამთავროთ. ბავშვების სტრესზე მოვკარი თვალი რაღაც ესეთი შეკითხვა იყო, ნინუც აქვს და ამას უბრალოდ უნდა გავამახვილო
მეცნიერულად დამტკიცებული ხაზი. ყველა თანხმდებით, რომ ბავშვებს არის უზარმაზარი ტრავმა